ანა სალამი, ერთი წარმე მეგავაზიარებ, შე როგორც მარა ვერ ვაზი. ანა ხოჭა გას. დროს ანდა. მადლობა რომ ხედავთ. მაყურებელს უბრალოდ იმას ვეტყვი, რომ ოდესაც ჩემს პირად გვერდზე დავდე კითხვა, რომ აი ვინ არის ეს ადამიანები, ვინც ეხმარებიან სხვა ადამიანებს თავი იგზნონ უკეთესად რა. ყველაზე მეტად რეკომენდირებული სტუმარი შენიყავი და ძალიან მაინტერესებს ჩვენი საუბარი. მაყურებელს ერთს ვეტყვი, რომ მხოლოდ ერთი ინტერაქცია გქონდა, როდესაც შევთანხმდით მოსვლაზე და ასე შემდეგ ვისაუბრეთ Zoom-ზე და იქ მახსოვს ერთი რამე თხოვე და მას აუცილებლად განვახორციელებ, რომ მაყურებელსაც ვეტყვი, ალბათ ეს ეთიკა თუ რაღაცა მეც უნდა ვისწავლო, რომ მე კი ვეცდები, რომ რაღაც პრაქტიკული და რაღაც მეთოდებზე ან რაღაცებზე ვისაუბრო, ამითი თანვა ანონსებ. მაგრამ ეს არ ნიშნავს და თუ ადამიანი ძიმედ არის ან როგორ იქნებოდა კარგი ფორმულირება იმის გაფრთხილება, რომ ჩვენი საუბარი ყველას თავის რისკის ქვეშა აქვს რა, რომ და ესმოდეს, რომ თუ დახმარება ჭირდება, ამ და როგორ უნდა ვთქვა ეს? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მე ვიფიქრე ამაზე, აი რასაც შენ ახლა აჟღერებ და ალბათ მიზანშეწონილი და გონივრული იქნება ჩემგან, რომ ეგრეთ წოდებული პასუხისმგებლობის შემოფარგლა ვცადოთ, ხომ რა თქმა უნდა. მანამ სანამ დავიწყებთ ზოგადად შფოთვაზე და საბოლოო ჯამში ესეთ უსიამოვნო განცდებზე საუბარს, ხომ სასურველი ადამიანებმა იცოდნენ, რომ შფოთვაზე საუბარი და მოსმენაც კი შეიძლება იყოს ზუსტად ამ მდგომარეობების მაცოცხლებელი, ხომ? ანუ ადამიანები, მე ვფიქრობ, რომ სასურველი იქნება გავაფრთხილო იმაზე, რომ თუ კი მათ აქვთ რაიმენაირად, ხომ, ეჭვი იმაზე, რომ ამ საუბარმა შეიძლება აღძრას ძლიერი უსიამოვნო ემოციები, მათ უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ამ ძლიერ უსიამოვნო ემოციებზე და რა თქმა უნდა ჩვენ ვერ მოვახერხებთ, რომ ყველა სიტყვა ისე ვმართოთ, ანუ ვაკონტროლოთ, რომ აბსოლუტურად ავირიდოთ თავიდან, ხომ, რაღაცა ტიპის უსიამოვნო განცდების და თუნდაც ძლიერი ემოციების აღძრა მათში, ხო? აქედან გამომდინარე, ალბათ სასურველია გავაფრთხილოთ, რომ თუ კი მათ სურთ, შეიძლება საერთოდაც შეწყვიტონ და უბრალოდ აი ამ უსიამოვნო განცდებზე. ისე კარგად ახსენე, რომ მინდა რომ ხა ეს მოუჭრა და ყველა სანამ ყველა სტუმართან სანამ დაიწყო პირდაპირ გაუშვა, ეგ ხო ეგრეა თქო და აწი გავაგზელოთ თქო. კი. და რაც შეეხება დავშოთ იმ შეზღუდვებს, ხო, რასაც ჩვენ გვიწესებს ზოგადად საჯარო საუბრები, ხო, თავისთავად ხადია, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ უზოგადესად, აღვწეროთ ის გზები, რომლებიც ადამიანების განსაზღვრულ ნაწილზე მაინც მოქმედებს დადებითად და მათ ეხმარება იმაში, რომ ეს მდგომარეობები, რომლებიც არის უკიდურესად მტანჯველი და ძალიან ხშირ შემთხვევაში უკიდურესად ხელის შემშლელი ყოველდღიურ ცხოვრებაში, მოქმედებს დადებითად მათზე, თუმცა რა თქმა უნდა, ხო, ანუ უშუალოდ პირისპირ, ანუ ეს ინდივიდუალური დაკვალიანება არის თავისთავად ზუსტად აი ამ ფსიქოთერაპიული შეხვედრების ამოცანა, ხო? ისევე როგორც იგივე ფსიქიატრების ამოცანაც საბოლოო ჯამში არის ზუსტად ის, რომ ადამიანებმა თავი იგრძნონ დაკვალიანებულად ერთი მხრივ და მეორე მხრივ მათ ხელთ ჰქონდეთ ახსნა იმ მდგომარეობის, რა მდგომარეობაშიც იმყოფებიან. იმიტომ რომ პირველი კითხვა, რაც ადამიანს ებადება თავისთავად, როდესაც მასში რაღაც მტანჯველი აღიძვრება და თან რაც მთავარია ხანგრძლივი დროის მანძილზე ვლინდება ეს მდგომარეობები, არის ძალიან ბუნებრივი კითხვა, რომ რა მემართება, ანუ რა ხქვია იმ მდგომარეობას, რაც მე მაწუხებს, ხო? იმიტომ რომ მე შეიძლება, ასე ვთქვათ, მოვიძიო, მე შეიძლება ვიყო მაძიებელი, ასე ვთქვათ, ადამიანი და ადამიანი, რომელიც ზოგადად ნებისმიერი ადამიანი მნიშვნელობის მაძიებელი და მეორე მხრივ მნიშვნელობის მიმნიჭებელია, ხო? თუმცა ზოგიერთი უფრო მეტად, თუმცა ამავდროულად ეს არ გამორიცხავს, რა თქმა უნდა, იმ ადამიანების ჩართულობის აუცილებლობას, ხო, რომლებიც უშუალოდ კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობენ სწორედ იმისთვის, რომ ადამიანმა იპოვოს მნიშვნელობა, ხო, თავისი მდგომარეობის. ამიტომ ეს დიდი თერაპიის დროს, რა თქმა უნდა, ხდება ამავდროულად პასუხისგაცემა იმაზე, რა დანიშნულება აქვს სინამდვილეში ჩვენს მდგომარეობას. ამიტომ პასუხისმგებლობა რომ შემოვფარგლოთ, რა თქმა
თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმ ყველაფერზე, რაც უზოგადესად დადებითად მოქმედებს ამ ტანჯველი მდგომარეობის მქონე და ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებზე, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არაუქმებს კიდე და პირიქით ადგენს თავისთავად ზუსტად აი ამ პირადი თერაპიული შეხედულების საკითხს. მაყურებლისთვისაც მაინც რომ კონტექსტი გასაგები იყოს, ეს ყველა სტუმართან მინდა რომ თქვა. რო კითხო, რა ბექგრაუნდი თუ როგორ უნდა კითხო? ანუ იტო თან ხომ მან ბევრი განშტოება რაღაც მე სპეციალიზირდები ამ მეთოდზე თუ აი ეს არც ვიცი ზუსტად როგორ კითხო, რომ სიტყვაზე უთხა რომ ვინ ვის უყურებს მაყურებელი? ვის უყურებს მაყურებელი? კი ბატონო. კარგი, მაშინ მოკლედ ვიტყვი, რომ განათლება, ასე ვთქვათ, ბაკალავრიატიდან დღემდე მაქვს ფსიქოლოგიის მიმართულებით. რაც შეეხება ჩემს ასე ვთქვათ საქმიანობას უშუალოდ ფსიქოთერაპიის ფარგლებში, მე მაქვს განხრა კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია, უპირატესად ვეყრდნობის სწორედ ამ თერაპიულ ჩარჩოს და კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია არის სწორედ ის თერაპიული ჩარჩო, რომელიც ზუსტად აი ამ შემაწუხებელი უპირველეს ყოვლისა, აი ამ შემაწუხებელი სიმპტომების მართვაში ადამიანის დახმარებას ისახავს მიზნად, ხო? ეს არის ჩემი ძირითადი მიმართულება და ჩემი ძირითადი საქმიანობა. ესეთ რამეს ვიტყვი. მე ამას თვითონ მეც გავშლი, იმიტომ რომ რაც კითხები მაქვს, მითუმეტეს კოგნიტიური ბიჰევიორისტიკული სპეციალისტთან ძალიან მიხარია ეგ ნაწილი, ავხსნი რატო. რაც რესურსი გავაკეთე. უბრალოდ ვცდილობ ნელა ვაწყო მეოთხე ჯიზე, სადაც თუ კოგნიტიური ბიჰევიორისტიკაზე ვსაუბრობ, იქ ძირითადი ნაწილი მუშაობა, რა თქმა უნდა, დაკვალიანება კარგია, თერაპევტი ეს პროცესი კარგია, მაგრამ დიდი ნაწილი ხო ეგრე არის, რომ ექვემდებარება ადამიანმა თვითონ უნდა ქნას რა. უბრალოდ მინდა რომ ალბათ მაყურებელმა შეიძლება ზოგმა იცოდეს ეს რა არის, ზოგმა შეიძლება არ იცოდეს რა არის. წინა სტუმართანაც მოუყევი 8 წლის წინ დაახლოებით მე მქონდა ნევროზი. ანუ ჩვენ ერთ დღეს დამიმართა და ისეთ თერაპევტთან ვხდი, ნუ ონლაინ გავაკეთე ეს რაღაცა, რომელიცაც თავადაც ქონდა ესა, რა ქვია, კოგნიტიურ ბიჰევიორს, ანუ კარგია თქო, მინდა თქო. ანუ მე პირადად მიშველა კი არა, ანუ დადასტურებულად ვიცი კოგნიტიურ ბიჰევიორისტიკის ფაქტიური ზეგავლენა. მე ცოტა ისეთი ადამიანი ვარ, რომელიც ამას რომ ვაკეთებდი, თან ვუყურებდი, აქ რა ხდებოდა რა, ეგ კიდე ცალკე ეს არ არის აუცილებელი რომ აკეთოს ადამიანო, მაგრამ ის ფაქტი რომ ეს მუშაობს, ყველანაირად მუშაობს, არის ჩემი გამოცდილებით მინდა რომ დავადასტურო. ესეთი რეკლამის მერე მინდა კითხო, შეგვიძლია ახსნა რა არის კოგნიტიური ბიჰევიორისტიკული ფსიქოლოგია, რას ნიშნავს? აი არ ვიცი, მე ვიცი, მაგრამ მაყურებელმა რომელმაც წარმოდგენა არა პირველად გაიგონა, აქამდე იცოდა სიტყვა ფსიქოლოგი, იცოდა ტერმინი რომ რაღაცა ჭირს, ეს რა ქვია, იმითი რა ქვია, თუ შფოთვი აქვს, ეგ შეიძლება გიზმოკლოთ რაღაცები და ამ დროს რაღაცა კოგნიტიური ბიჰევიორისტიკული ფსიქოლოგია, ეს რას ნიშნავს? კარგი, მოდი მაშინ მოკლედ ვეცდები, განუმარტო რა არის კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია. პირველ რიგში ეს არის ძალიან ფართო ზოგადად თერაპიული მიდგომა. სამწუხაროდ საქართველოში და არამხოლოდ საქართველოში ამ მიდგომას აიგივებენ საკმაოდ ზედაპირულ მიდგომებთან, თუმცა ეს ასე არ არის. კოგნიტურ ბიჰევიორულ თერაპიას აქვს რამდენიმე ტალღა, ასე ვთქვა, თავის განვითარების საფეხურები. პირველი ტალღა, რომელიც უშუალოდ სიმპტომების, ანუ შემაწუხებელი განცდების მართვაში ეხმარება ადამიანს, ხო? ანუ ეს ტალღა მოიცავს ზუსტად აი იმ ფსიქიკური მდგომარეობების მართვაში ადამიანების დახმარებას, ხო? რომელიც არის მტანჯველი, ანუ მისი მიზანი არის ის, რომ ადამიანმა უპირველეს ყოვლისა შეძლოს
რაიმენაი რად ხომ და რაც შეიძლება ასე ვთქვათ შედეგიანად და რაც შეიძლება სწრაფად სხვათა შორის რომ ის გათავისუფლდეს მტანჯველი ზედაპირზე არსებული განცდების და ზოგადად ასეთი მდგომარეობებისგან ხო კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს იმას რომ ადამიანმა თავად შეძლოს რაღაც კავშირების აღმოჩენა ანუ ადამიანს მარტივად რო ვთქვათ ჩვენ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში რომ გადავცეთ ხელთ რაღაც იარაღების ერთობლიობა ხომ რომელიც ადამიანს რაც შეიძლება შეძლებისამებრ დამოუკიდებელს გახდის ხო თავისი მდგომარეობის მართვაში ეხა თვითონ აი ეს დასახელება მაგათი ხო შეიძლება რაღაც დეტალს ვიტყვი რა რომ ну მე როგორც მომხმარებელი ასე ვთქვათ რა კოგნიტიურ ამ თერაპიის რა ოდესღაც მომხმარებელი ეხლა კი მცდელობა მაქვს რომ ეს ინსტრუმენტები ონლაინ შევქნა და მაგ ონლაინ სამყაროსთან დაკავშირებითაც მექნება თუ სურვილი გექნება რაღაც შემოთავაზება მაგრამ ეგ ეთერს მივ მაგრამ და ეს მეოთხე ზიზე შეუძლიათ შევიდნენ და ნახონ მცდელობა დაწყებული მაქვს მაგრამ საინტერესო დეტალი ისაა და მინდა მაქეთ წავიდეთ რა მაყურებელმაც რო შეხედოს ესე რომ საუბრობთ უბრალოდ რა არის კოგნიტიური ბიჰევიორისტული ფსიქოლოგია იმათ შეიძლება ეგონოთ რომ ხო ანუ გვიყვებიან რაღაც მეთოდზე რა და როგორც წამყვანი რაღაცა გულით მინდება რომ მაყურებელს უთხარო ყურადღებით იყავით იმიტომ რომ თუნდაც იმის გააზრება რასაც ეხლა ყובה ანა რომ რა არის კოგნიტიური ბიჰევიორისტული ფსიქოლოგია არის კიდევაც მისი მკურნალ ანუ მკურნალობაში ერთ-ერთი გზა მე როდესაც ვიგებ რა არის რაზედაც ვლაპარაკობთ უითურმე სამი ტალღაზე როცა აი ამის გაგება არის კიდევაც მკურნალობა რაც არ უნდა დაუჯერებელი იყოს მაყურებელს თხოვრა უფრო მეტად ყურადღებით იყოს თუ არ იცის და ანუ კარგად აგვიხსნის ამის ეს ახსნა უკვე უკეთესად გაგხდით იმიტომ რომ თქვენ აღმოჩენთ რა გჭირთ რა ხო შევცდი ამაში იმიტომ რომ ჩემთვის ამის გაგება იყო დიდი შვება ხოლმე. რა თქმა უნდა, ანუ როდესაც ადამიანს ვაწვდით, ასე ვთქვათ, ცოდნას იმაზე, რა და რა გზები არსებობს იმისთვის, რომ მისი მტანჯველი მდგომარეობა შემსუბუქდეს, უკვე ერთი, ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი არის, ხო? და დაჟე ინსტრუმენტი არც იცის, აი რომ ვიტყვით აწი რაღაც ინსტრუმენტს, ამისი ცოდნაც კი უკეთესად ხდის. აი შეიძლება მაყურებელმა იგზის. ვინც ექნება მაპატია მოკლედ პირველი ტალღა არის რასაც ყვებოდი ანუ ეს არის უშუალოდ რაღაც ძალიან ტანჯველი განცდების მართვისთვის შექმნილი ხო ანუ მისი მიზანი არის ის რომ ადამიანი რაც შეიძლება შედეგიანად გათავისუფლდეს იმ ტკივილისგან რომელსაც ის განიცდის ხო ანუ მთავარი ამოცანა არის პირწმინდად იმ ტკივილის შემსუბუქება და შესაძლოა ითქვას არა იმდენად იმ ტკივილის მიზეზებზე ყურადღების გამახვილება, რამდენადაც ეს არის უკვე სხვა ტალღის, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა, ხო? აი მაგალითისთვის პირველი და მეორე ტალღა პრაქტიკულად ძალიან თანხდება ერთმანეთს, მაგრამ მესამე ტალღის კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია უკვე მოგვიწოდებს და იყენებს ისეთ მეთოდებს, რომელიც უღრმავდება ბავშვობის გამოცდილებებს სხვათა შორის, ხო? ეს არის მაგალითად სქემაზე ფოკუსირებული კოგნიტური თერაპია, ასეთი თერაპია, რომელიც სხვათა შორის არის ძალიან შედეგიანი, სწორედ იმ თვალსაზრისით ისეთ რომ სიმპტომებს უჩნდებათ თხრობის ხაზი, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ადამიანები მაგალითად რომელთაც აწუხებთ შფოთვითი, რომელიმე შფოთვითი მდგომარეობა, ხო? მათ უკვე ებადებათ განცდა იმისი თუ რაზე პასუხი შეიძლება და ყოფილიყო თვითონ ეს შფოთვითი მდგომარეობები, ხო? ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენი წინმსწრები ადრეულ საფეხურზე, განვითარების ადრეულ საფეხურზე განცდილი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ტანჯველი განცდები ხშირ შემთხვევაში კვებავს, ამოძრავებს და ინარჩუნებს, ასე ვთქვათ, ჩვენს იმ ზედაპირზე მისაწვდომ სიმპტომებს, რომელიც აქ და ამჟამად გვაწუხებს, ხო? აი მაგალითისთვის ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ, მაგალითს მოვიყვან იმისთვის, რომ უფრო მარტივი იყოს, ხო, ამ ყოველფრის გააზრება. მაგალითისთვის შეიძლება ავიღოთ ობსესიურ კომპულსიური აშლილობა, რომელიც
ICD-10-ში, ანუ ამ დიაგნოსტიკურ სახელმძღვანელოში არის ჯერჯერობით ნევროტული სტრესთან დაკავშირებული და სომატოფორმული აშლილობებიდან ერთ-ერთი წარმომადგენელი, თუმცა DSM-5-ში გატანილია სრულიად დამოუკიდებელ ფსიქიკურ მდგომარეობად, მაგრამ მისი ძირეული თანმხლები ემოცია ხო არის შფოთვა, სწორედ ეს შფოთვა დაძაბულობასთან და შემაწუხებელ გონებაში დაჟინებით შემოჭრილ აზრებთან ერთად ერთ-ერთი ძირეული მახასიათებელი, ხო? აი, როდესაც ჩვენ რაღაც ტიპის აკვიატებულ აზრს ვიკვლევთ, ხო? და როდესაც აი ამ აზრის ირგვლივ, ხა არ მინდა კონკრეტული მაგალითი მოვიყვანო, იმიტომ რომ როგორც წესი ეს ატრიგერებს, ეგრეთ წოდებულ, ანუ აცოცხლებს, ან შეიძლება შინაარსი ჩაანაცვლოს ადამიანმა, ხო? ამიტომ კონკრეტულ შინაარს არ დავასახელებ, ხო? ეს არის როგორც წესი რაღაც ძალიან უსიამოვნო შინაარსის შემცველი აზრი, რომელიც მუდმივად იჭრება გონებაში, ხო? ჩვენი, ანუ კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპევტების მიზანი არის ის, მესამეთაობის მიზანი არის ის, რომ აი ამ აზრის მიღმა მდგომი გაცილებით უფრო სიღრმისეული განცდები აღმოვაჩინოთ, ხო? აი მაგალითისთვის, თუნდაც ობსესიურ კომპულსიურ აშლილობის მქონე ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი რაღაც ცხოვრების რაღაც განსაზღვრულ ეტაპზე იყო განტევების ვაცი მაგალითისთვის, ხო? ანუ ეს ადამიანები ძალიან ხშირად განიცდიდნენ დადანაშაულებას, ხო? და სწორედ აი ის აზრი, რომელიც დაუშვათ გონებაში ესე დაჟინებით იჭრება, მათ უბიძგებთ იმისკენ, რომ მართონ გარემო იმისთვის, რომ არ მოხდეს ყველაზე საშინელი რამ. და ეს რისთვის სჭირდებათ ამ ადამიანებს, ხო? სინამდვილეში სჭირდებათ იმისთვის, რომ ისინი განერიდონ, მათ თავი დაიცვან ბრალეულობის განცდისგან და იმისგან, რომ ისინი აღმოჩნდნენ დადანაშაულებულები, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ობსესიურ კომპულსიური აშლილობის მქონე ადამიანებისთვის, რომ მათ სიმპტომს ჰქონდეს თხრობის ხაზი. მარტივად რომ ვთქვათ, მათ იცოდნენ რა ყვებავს და რა ასულდგმულებს ზოგადად ამ სიმპტომებს, ხო? ანუ ერთი არის ის, რაც ჩვენთვის მისაწვდომია, ანუ რა ჩივილითაც და რა ტკივილითაც მარტივად რო ვთქვათ, ჩვენ მოვდივართ თერაპევტთან, თუმცა მეორე არის ზუსტად აი ამ ტკივილს მიღმა მდგომი საკმაოდ გაუცნობიერებელი ძალიან ხშირ შემთხვევაში და ზოგჯერ არაცნობიერი მამოძრავებლები, ხო? ანუ აი სქემაზე ფოკუსირებული თერაპია ამას ისახავს. მოკლედ სუმარიზებას გავუკეთებ, სანამ გავგრძელებ, რომ ჯერ მე სწორედ თუ გავიგე, თარმე რომ გავიმეორებ თუ არასწორედ გავიგე, შემისწორებ და მაყურებელსაც არ შევიყვანთ შეცდომაში. უბრალოდ შეიძლება ეს როგორ აღვიქვი რა. ანუ ესეთ რაღაცას ამბობ, რომ თავისთავად ის ფაქტი, რომ ესე იგი თუ კოგნიტიურ ბიჰევიორისტიკურ ფსიქოლოგია რა არის ამის გაცნობიერება მკურნალობის გარკვეულწილად დასაწყისია. თუ კი იმის აღმოჩენა პირველ ტალღაზე, რომ მე რაღაცა სუნთქვა მიჭირს, მაგალითად ერთ ვიდეო ჩავწერე, просто გადავხო ვიდეო ჩავწერე TikTok-ზე, მე თქვი თუ სუნთქვის უკმარისობა და პანიკური შეტევის დროს ორი ვარიანტია: ან ძალიან ბევრ ჩაისუნთქავ, ან ძალიან ქვემოთ სუნთქავ. მოკლედ დაცალე ფილტვები და დანარჩენი თავისით მოხდება თქვა, მაგრამ უამრავმა ადამიანმა მომწერა, უამრავმა, რომელსაც პანიკურმა შეტევამ გადაუარა მარტო, ანუ აწი აღარც მეშინია და აღარ, მაგიტო აღარც მემართებაო, მარტო ერთი ინსტრუმენტი იყო რა, ამისი აღმოჩენა. ეს თუ რაღაც ქვედა დონეზე არის, სიტყვაზე პირველი ტალღის დონეზეა, ხო? ალბათ ტალღაზე რო თქვა, მე ეგრე არ ვიცი ხა, ტალღების დონეზე არ ვიცი, მაგრამ ნუ ჩემ თავზე რაც განმიცდია, მე იქიდან მოდივა რა, რომ ისო პანიკური შეტევის აღარ მეშინია, და რომ პანიკური შეტევის დროს მეშინოდა ჰაერის უკმარისობის და ჰაერის უკმარისობის თუ აღარ მეშინია, წინასწარ აღარ მეშინია მთელი დღე ნაკლებად ვისტრესები და ის პანიკური შეტევაც აღარ ხდება რა, ერთი ელემენტარული, იმიტომ რომ როცა დაემართა გაახსენდა რაც უთხარი და ეხა მაყურებელსაც თუ ეკნება პანიკური შეტევა და ჰაერის უკმარისობა, გამოისუნთქე ჰაერი, იმიტომ რომ იმიტო ვერ სუნთქავ, რომ ფილტვებია სავსე, მეტი მიზეზი არ არის ესეთი უბრალო რაღაცა. და ვეღარ სუნთქავ და გამოუშვი და რო გამოუშვებ დაიწყება უკეთ გახთომა რა და აი ამან რა ვიცი 150 კაცი იყო სიტყვაზე, ვინც ფიდბექში მომცა, რომ კარგად გავხდი და უბრალოდ უბრალოდ რატო ვიზახე ეს სამარიაჟოდ კი არ მოვყევი. თუ ესეთი რამ შეიძლება გეხმარებოდეს მაშინ, როცა გაცნობიერებას ახთებ. რეკლამა რო ჩავწერო, გაცნობიერების ამბავში მეოთხე ძიზე გადავიდა.
არ თუ ესეთი რამ გემართება, როცა გაცნობიერებას ამბობ, შენ ამბობ თერაპევტთან ჯდომისას, შენ აღმოაჩენ საერთოდ ისეთ ღრმა განზომილებას, გამომწვევ მიზეზს, აქ როგორც გამომწვევი მიზეზი იყო, რომ ფილტვები გაქვს სავსე, რა და იქ გამომწვევი მიზეზია, რომ ბავშვობაში რაღაცაა და განარა ამის აღმოჩენა უბრალოდ მე აგძელებ ცხოვრებას და ეს ხაზი როგორ არის ნარატივის ხრობის ხაზი. ხრობის ხაზი, რადგან შენში არის, სულ ხედავ და ეს თავისთავად არის კიდევაც თერაპია. ხო სწორედ გავიგე? ამას მომცენს იყოზე მე თუ მოვიდა და რატო არ ბრაზიანის კითხვა. ერთ საკითხს დავაზუსტებ, აი ხა რასაც შენ აღნიშნავ, ხო? მიზეზებთან დაკავშირებით, აი ძალიან დიდი განუსაზღვრელობა არის ხოლმე მიზეზს, როდესაც მიზეზს როდესაც ვამბობთ, ხო, საბოლოო ჯამში რას ვგულისხმობთ, ხო? ა ზოგადად მიზეზი ბავშვობის რაღაც ტრავმული გამოცდილებები, ანუ ნაიარევები, მოდი ასე რომ დავარქვათ, ხო? ანუ არის ერთ-ერთი წინაპირობა საბოლოო ჯამში, თუმცა არის თუ არა ეს მიზეზი სინამდვილეში ძალიან ბევრი ფსიქიკური აშლილობების დღემდე დგას ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ და ეხლა ვეცდები ძალიან მოკლედ თავხსა რატომ, ხო? აი დაახლოებით ერთი და იმავე, დაახლოებით, რა თქმა უნდა, ერთი და იმავე სახის ხო მსგავსი გამოცდილებების, ბავშვობის გამოცდილებების მქონე ადამიანები მაგალითისთვის სრულიად სხვადასხვა პიროვნულ თავისებურებებს იყალიბებენ ხოლმე, ხო, ანუ შემდეგში. ანუ ეს იმაზეა მინიშნება, რომ რაღაც უფრო კიდევ სხვაც, ანუ სხვა სხვადიც მონაწილეობს ხოლმე ჩვენი როგორც პიროვნებების ჩამოყალიბებაში თუნდაც და იმაში სინამდვილეში როგორ ვპასუხობთ, ანუ როგორ ვუმკლავდებით ზუსტად იმ ნაიარევებს, რომელიც გვაქვს, ხო? ანუ შეიძლება შემდგომში როგორ ვუმკლავდებით? შემდგომში, ანუ ზოგადად ბავშვობის მანძილზე ძალიან ბევრი გამკლავების გზა ყალიბდება, ხო? როგორიც არის განრიდება, შფოთვისგან განრიდება, მირჩევნია თუ შფოთვასთან დაპირისპირება, ხო? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მე იმას ვამბობ, რომ როდესაც მიზეზებზე ვსაუბრობ, ძალიან საფრთხილოა, რომ მიზეზი ვეძებოთ მხოლოდ ჩვენი ბავშვობის გამოცდილების ფარგლებში, ხო, იმიტომ რომ შეიძლება დავაზუსტო, იმიტომ რომ რაღაც სემინარზე ვარ ნამყოფი, სადაც ესეთი სავარჯიშოები იყო და იქ მივხვდი აი ამ დასკვნას და ეხლა არ ვიცი, შეიძლება ცოტა სხვა რამე გულისხმობდეს, მაგრამ ნახე, ის არ არის გასაკვირი, რომ ერთი და იგივე გამოცდილი, აი ბავშვი ა და ბავშვი ბ ერთი და იგივე რამ გადახდათ, რა? საქმე მაგაში არ არის, უშუალოდ რა გადახდათ ამაზე მე ვგრძნობ, რომ შეგვიძლია შევთანხმდეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთი შრია. საინტერესო წერტილია, რა დასკვნა გააკეთა იმ დროს, იმ მომენტში, როცა ეს გადახდა. ასე რომ გამომწვევი მიზეზი მაინც ხელმოსაკიდია. რა თქმა უნდა, ის არ არის უშუალოდ მოვლენა, მაგრამ ის არის დასკვნა, რომელსაც თუ შევხედავ, რომ მე ვცხოვრობ ამ დასკვნასთან ერთად, უკვე ბევრი ჩემი ქმედება ნათელი ხდება და მე ჩემს ხელში რჩება იმასთან, ან გამკლავება თუ მორიგება თუ რაც იქნება. მე სამეთალაზე ეს არის ზუსტად კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპიის ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი, ხო? ანუ შეფასება საბოლოო ჯამში, ანუ როგორ რას როგორ ვაფასებ, ხო? ანუ რა შეფასება უდევს საფუძვლად იმ ყველაფერს, რაც შემდგომში უკვე აყალიბებს, ანუ ერთი მხრივ გაუცნობიერებელ, ზოგჯერ სრულიად არაცნობიერ მოტივებს, ანუ მამოძრავებლებს, ხო? აქ იმის დაზუსტება მინდა უბრალოდ, როდესაც მიზეზებზე ვსაუბრობთ, რომ ეს არ არის ერთადერთი და საკმარისი მიზეზი, როგორც წესი, ხო? იმისთვის, რომ ჩვენ ავხსნათ რაღაც განსაზღვრული ფსიქიკური მდგომარეობის ჩამოყალიბება. თუმცა რასაც შენ ამბობ შეფასებას, ძალიან ხშირ შემთხვევაში, აი ზუსტად ბავშვობის მანძილზე, ხო, განვითარების ადრეულ საფეხურზე შეფასებული რაღაც განსაზღვრული მოვლენები, ხო, არის ერთგვარი, უფრო სწორედ მოვლენების შეფასებები, არის ერთგვარი მამოძრავებლები, ერთგვარი მასულდგმულებლები და ისეთი განცდები, ასე ვთქვათ, ხო, რომელიც შემდგომში კვებავს, კი არა, ინარჩუნებს საბოლოო ჯამში იმ ტანჯველ განცდებს, რომლითაც აქ და ამჟამად, ასე ვთქვათ, მიმდინარე დროს ზუსტად მიმდინარეობს, ხო? ამიტომ შეფასების ნაწილი კი აბსოლუტურად სწორად აღნიშნე და მადლობა ამ დაზუსტებისთვის, იმიტომ რომ სინამდვილეში ჩვენ ვიკვლევთ შეფასებებს. აი მარტივად რო აღიხსნა, ხო, რასაც შენ ყვები თუნდაც პანიკის შეტევაზე, განგაშის უკიდურესად ძლიერ განცდაზე, თავისთავად პირველი რასაც
ვცდილობთ რომ ვაკეთოთ, ეს არის ზუსტად ის რა მნიშვნელობას ანიჭებს ადამიანი იმ სხეულებრივ შეგრძნებებს, რომელიც ძრავს სინამდვილეში განგაშს, ხო? ანუ ის სხეულებრივი შეგრძნებები, რომლებიც დიდწილად არის აბსოლუტურად უწყინარი, ხო? და აქვე დავაზუსტებ სხვათა შორის, რომ რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან გამკლავების გზებზე გინდოდა, ხო, საუბარი აქ. რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დისთან, ანუ რამდენად გულისხმიერ ექიმთან აღმოჩნდება იგივე განგაშის შეტევების მქონე ადამიანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კითხვას სინამდვილეში სცემს პასუხს ექსპერტი. ანუ მაგალითად ჩვენ კოგნიტურ ბიჰევიორულ თერაპიაში გვაქვს ეგრეთ წოდებული ექსპერტთან კონსულტაციის გზა, როდესაც მე რაღაც კითხვები მაქვს როგორც მნიშვნელობის მაძიებელ და მნიშვნელობის მიმნიჭებელ არსებას და ჩემს სხეულებრივ შეგრძნებებს, რომლისადმიც გაფაციცებული ვარ, რომელსაც უკიდურესად მიყურადებული ვარ, ხო? ანუ პანიკის შეტევა ისევ როგორც მაგალითად ეგრეთ წოდებული ჰიპოქონდრია, ანუ შფოთვა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ რას ნიშნავს, ხო? ეს არის მდგომარეობა, როდესაც მე მუდმივად მახსოვს სხეული. ანუ მე არ მავიწყდება სხეული, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ხო? ანუ მე ზედამხედველობ ჩემს სხეულს, რომ შემთხვევით რაღაც ისეთი, ხო, ანუ საფრთხის მომასწავებელი არ გამოეპაროს ჩემს გონებას, ხო, ანუ ჩემს ფსიქიკას, ჩემს ცნობიერებას, ხო? ანუ როდესაც მაგალითად ჩვენ განგაშის შეტევაზე ვსაუბრობთ, ხო, ეს არის პირველი, ანუ დამძვრელი განგაშის შეტევა, არის ზუსტად ის შეფასება, შეტევის დამძვრელი არის შეფასება, რომელსაც მე ვანიჭებ ჩემს სხეულებრივ შეგრძნებებს, ხო? და არის რამდენიმე სხეულებრივი შეგრძნება, რომელიც ძალიან დიდწილად წინ უძღვის ხოლმე განგაშის შეტევას და ყველა ეს სხეულებრივი შეგრძნება ფასდება როგორც მყისიერი საფრთხე. როგორც ისეთი რამ, რომელსაც სჭირდება მყისიერი გამოხმაურება. ნახე, აი ეს არის პანიკის, ანუ ეს არის განგაშის შეტევისთვის ძალიან ასე ვთქვათ, დამახასიათებელი განსხვავებით ჯანმრთელობის შფოთვისგან, სადაც ასევე გვაქვს ნამდვილად, ანუ ადამიანი, რომელიც იტანჯება ჯანმრთელობის შფოთვით, ხო, ანუ ის მუდმივად ზუსტადაც რო ზედამხედველობს, ეს სწორი სიტყვაა ძალიან, ხო? ანუ ზედამხედველობს საკუთარ სხეულებრივ შეგრძნებებს, ხო? და მას აფასებს როგორც რაღაც სერიოზული დაავადების ნიშანს, ანუ მინიშნებას და მომასწავებელს, ხო? ანუ ამისგან განსხვავებით განგაში ყოველთვის არის მყისიერი პასუხის ანუ მოთხოვნა გარემოსგან. როდესაც მე ვემზადები იმისთვის, რომ მოვიძიო, ხო, ის ყველაფერი, რაც მყისიერად მჭირდება, იმისთვის, რომ გადავრჩე, ხო, იმიტომ რომ ყველა შინაარსი, ხო, გადასარჩენი თუ არა მაქვს, მეწება ჰაერის უკმარისობა. კი, ანუ როგორც წესი ეს ჰაერის უკმარისობა მოსდევს ზუსტად ამ შეფასებას, რომ რაღაც ისეთი მემართება, ხო? და ეხლა უბრალოდ ნახეთ, ცოტა ემანდი რაღაცამდე გადავა კონვერტირებ და შემისწორე სწორია თუ არა, რა. იმიტომ რომ მე არა მაქვს ეგ განათლება. მე ვარ სხვერპლი, ასე ვთქვათ. ისე სხვათაშორის ქონია ესა ქონია. დავთვალოთ. განგაშის შეტევაზე თუ მიგითხები, მქონია. ხო, განგაშის შეტევა საერთოდ ნევროზი ძალიან გავრცელებულია ზოგადად და იზოლირებული შეტევები, ეს არის ძალიან ამას ჩავამატებ, ხო? ზოგადად ძალიან გავრცელებულია და ადამიანების ძალიან დიდ ნაწილს ცხოვრებაში ერთხელ მაინც განუცდია სინამდვილეში. უბრალოდ აი აშლილობას, რასაც უწოდებთ, ხო, პანიკის აშლილობას, არა მხოლოდ როცა ბევრჯერ მეორდება, იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლადი. როდესაც ადამიანი ელოდება, მოლოდინის შფოთვა აქვს და აი ზუსტად აქედან გამომდინარე იწყებს, აქედან გამომდინარე ის უბრუნდება სხეულს, ის აღარ არის გარეთ, ის არის სხეულისკენ მიმართული. ხო და უბრალოდ მე ვეცდები, რაღაცნაირად ვეცდები, რომ ეს სიტუაცია გადავაკონვერტირო ჩემებურად როგორც მომხმარებლის ინსტრუმენტად. ეგეთი ინსტრუმენტები მაქვს იმ მეოთხე ჯიზე, რა და თან მაინტერესებს რა, აი ეხლა რომ გადავაკონვერტირე, მეტყვი რომ იცი რა, ცუდად გადააკონვერტირე რა და ცოტა შეფასებაც მინდა, რომ ხო ხტები, მე დიპლომიანი ადამიანი არა ვარ, ვინც ამას აკეთებს, მაგრამ 8 წელი წადია მართლა შიგნით ეს აი სხვანაირად მაგ დავაგებული. მაგრამ ნახე მაგალითად რა გავიგე ხა, ოღონდ მე პირიქით ვიცოთ, პირიქით შვებოდი, პირიქით უყურებ რა. ნუ პირიქით რა იგივეა რა. უბრალოდ რა გავიგე რა ვიცოდი ეგეც, მაგრამ მაყურებელმა რა გაიგო, რომ ესე იგი განგაში შეგზნება
ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, აი დეტალია, ილია, რომ ის არ არის რა ზოგად საფრთხეზე. ის არის ამ წამს უნდა გადავრჩეზე რა. პრობლემა იმაშია, რომ გარეთ გამოიხედა და მგელი არ არის რა, რომლისგანაც უნდა გადავრჩე. შესაბამისად რა ხდება? მე მერე ავდგები და რადგან მგელი არ არის, რამეს მოვიგონებ, რომ გავამართლო ჩემი განგაში. მაგალითად, ერთ-ერთი რამე რაც შეიძლება რომ მოვიგონო, რომ გავამართლო ჩემი განგაში, ჩემივე განგაშია, რომ ამის გამო ვარ განგაში და ჩავიციქო. ანუ, მაგრამ თავარია, რომ მიმდინარე მომენტზე არის. გავიგეხო და ნახე და მე უცებ ვიხდი, რომ ჩემთვის იყო პირიქით. სამი კითხვა მოვიგონესავით, ანუ დავალაგე რა ისე. არის თუ არა საფრთხე რა, ანუ ისეთი რომელიც მომკლავს. უბრალოდ როდესაც ცუდად ვიყავი, დავსვათი კითხოს, აი არის თუ არა ეხა საფრთხე, რომელიც ეხლა მომკლავს. თუ არ არის საფრთხე, თუ არის საფრთხე. ის საფრთხე გარდაუვალია ამ წამს თუ გარდამავალია? თუ თან გარდაუვალია, შემილია მოვერიო თუ არ შემილია? და თუ არ შემილია, მკვდარი ვარ. მაგრამ სადღაც პირველივეზე ძირითადად, მაგრამ მინიმუმ მეორეზე განგაში მთავრდებოდა. ანუ მარტივი საკითხი, აი რაც არ უნდა ხდებოდეს, როცა განგაში გაქ, უბრალოდ ეს სამი კითხვა რო დაიმახსო, რა რო იმ მომენტში დასვა, უბრალოდ დასვი ეს კითხვა, ხო გონია ეს დასმა რას მიშველის და აი უბრალოდ დასვი, დასვი ეს სამი კითხვა, იმიტომ რომ ბიჰევიორისტიკა, კოგნიტიური ბიჰევიორისტიკა გვეუბნება, რომ განგაში არის მიმდინარე მომენტის საფრთხე. მაშინ თუ მიმდინარე გავანეიტრალე ეს საფრთხე სამი მარტივი კითხვით, ამ სამი კითხვის მერე თუ კიდე კი უპასუხე, მერე ცუდა დაეჭა იმის საქმე. მაგრამ მანამდე და უცებ თან ამაზე გადაერთვება ფიქრი და მოკლედ ინსტრუმენტია, რომელიც გაშორებს იმ მომენტში განგაშისკენ. ესეთი რაღაცა ხო? ეს ინსტრუმენტია და მეორე რაც ჩვენ ვიცით ამჟამად ყოველ შემთხვევაში თანამედროვე ნეიროფსიქოლოგიისგანაც და ნეიროფსიქიატრიისგანაც, ხო? ეგ რა არის? ეს არის ნეიროფსიქიატრია, ანუ ძირითადად თავის ტვინის მონაწილეობას და ზოგადად ნერვული სისტემის მონაწილეობას უშუალოდ სწავლობს ბიოლოგიური ცვლადების ფსიქიკური აშლილობების განვითარება შენარჩუნებაში, ხო? ეს მოკლედ რო ვთქვი. მაგრამ რაც ჩვენ ვიცით, აი ზუსტად შფოთვაზე და მითუმეტეს განგაშზე საბოლოო ჯამში არის, რაც შენც აღნიშნე და მიაწოდე სხვა ადამიანებს, ეს არის სუნთქვა სინამდვილეში, ხო? ანუ სუნთქვის მართვა. თუ მე შევძელი ის, რომ არ დავყვე, არ დავემორჩილო რაღაცნაირად, ეს არის ძალიან რთული, მე ეს ვიცი, მაგრამ თუ მე შევძელი, რომ არ ავყვე სუნთქვის გახშირების აი ამ უნებლიე რეაქციას სრულად, ხო, უნებლიე პასუხს, რომელიც მე მაქვს განგაშზე, ხო, იმიტომ რომ განგაში ნიშნავს იმას, რომ მთელი სხეული ემზადება სინამდვილეში გაქცევისთვის. ეს არის განგაშის უკიდურესად ესეთი მახასიათებელი, განსხვავებით სხვა შფოთვით მდგომარეობებისგან, სადაც გაცილებით მეტად გვხვდება ეგრეთ წოდებული დაპირისპირების ქცევები, ხო? აი მაგალითად ობსესიურ კომპულსიურ აშლილობაში ის რიტუალი იქნება ეს გონებაში შესრულებული, არათვალსაჩინო, სრულიად შინაგანად მიმდინარე. თუ იქნება ეს დაშო თვალსაჩინო, ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ზუსტადაც რომ დაპირისპირების ქცევა, მაგრამ ეს შფოთვა, ხო? ადამიანი უპირისპირდება შფოთვას, ხო, ან შფოთვის აღმძრელ აზრს იმისთვის, რომ რაღაცნაირად მისგან გათავისუფლდეს. მაშინ როდესაც განგაშთან, განგაშისგან გათავისუფლების გზად, ხო, არის რიტუალი. განგაშისგან გათავისუფლების გზად დიდწილად უფრო გაქცევაა ხოლმე. ანუ ზუსტად ეს არის, რომ ეს განსხვავება შეიძლება გამოიხატებოდეს, ხო? რიტუალში გამოიხატება, როდესაც ობსესიურ ხო, ობსესიური შემთხვევაში მაგია. ანუ აქ საუბრობ იცი რაზე? შფოთვასთან გამოხმაურების გზებზე. მაშინ როდესაც მაგალითისთვის რო გითხრა პროკრასტინაცია ეგრეთ წოდებული, ხო, ანუ გადავადებები სინამდვილეში არის გაშეშება. სინამდვილეში, ანუ თუ კი ჩვენ ვიმეტყველებთ დავშოთ იმ ენაზე, რომელიც მოიცავს შფოთვასთან პასუხის აღწერებს, ხო, მაშინ ჩვენ აღმოაჩენთ, რომ მაგალითად აი ამ გადადებით, ხო, ადამიანი უმკლავდება შფოთვას, ანუ იმჟამად შფოთვის განცდას და თან რაც მთავარია მომავალში წარმოსახულ შფოთვის განცდას. ანუ ეს არის გამკლავების მექანიზმი, რომელსაც გაშეშება ჰქვია სინამდვილეში. უბრალოდ ვიცნობთ როგორც რაღაც კონკრეტულ სახეს, რომელსაც მაგალითად დაერქვა პროკრასტინაცია, ხო, დავუშვათ. მაგალითისთვის ვამბობ, ხო?
ისე როგორც ჩვენ გვაქვს ფოთვასთან გამკლავების ძალიან ძლიერი გზა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ განრიდებას და განრიდება არის ზუსტად ერთ-ერთი ძირეული ცვლადი ყველა შფოთვით მდგომარეობაში, თითქმის ყველა შფოთვით მდგომარეობაში, ხო? მაგალითისთვის, რადგან ჩვენ ვსაუბრობთ განგაშზე, ხო? მაგალითისთვის მე აღარ მივდივარ იმ გარემოში, სადაც განგაშის განცდა განვიცადა, ეს განრიდების ქცევებია, ხო? მაგალითისთვის მე ეხა ტრიგერი შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან გავრცელებული ობსესია. მაგალითისთვის მე შეიძლება უარი ვთქვა მანქანის მართვაზე, იმიტომ რომ როდესაც მანქანას ვმართავ, მაშინ იჭრება ჩემს გონებაში უკიდურესად მტანჯველი ერთი მხრივ და უკიდურესად შემოწუხებელი აზრები. შესაბამისად განრიდება, ხო, ანუ განრიდება მე ხელთ მაქვს იმისთვის, რომ არ განვიცადო ძლიერი ემოციები, ანუ ძლიერი განცდები, მათ შორის შფოთვაც, ხო? აი, მაშინ, როდესაც განრიდება არის ჩართული, ხო, საბოლოო ჯამში შფოთვით მდგომარეობებში, სინამდვილეში ეს მინდა დავაზუსტო, რომ სინამდვილეში ხანგრძლივი დროის მანძილზე ეს განრიდება ადასტურებს იმას, რომ საბოლოო ჯამში სადაც მე არ მივდივარ, იქ საფრთხე მემუქრება. იმიტომ რომ მე თუ კი არ განვერიდე, ხო, თავისთავად ის დასტურიც შეიძლება მიმეღო უკვე, ხო, რომ იქ არაფერი, ანუ საფრთხე არ მემუქრება, მაგრამ თუ კი მე განრიდებას აქტიურად ვიყენებ, ხო, ანუ მაგალითად არ ვჯდები, ანუ არ უმართავ მანქანას და უშოთ თავს ვარიდები იმ გარემო, სადაც შეიძლება განგაშის ძლიერი განცდა დამეუფლოს, ხო, მაშინ მე ვკარგავ იმის შესაძლებლობასაც, რომ მოვიპოვო ისეთი მტკიცებულებები, რადგან ჩვენ ზოგადად ვსაუბრობთ, ხო, ანუ ისეთი სინამდვილეც განვიცადოთ, ხო, რადგან კოგნიტურ ბიჰევიორულ ნაწილზე ვსაუბრობთ, ამას დავაზუსტებ, რომელიც პირიქით უგულებელყოფს, კი არა, და ბოდიში ეწინააღმდეგება იმ რწმენას, რომ მე რაღაც საფრთხე მემუქრება, ხო? ანუ ეს არის ესე გამკლავების გზაც სხვათა შორის მოიცავს. კი, მაგალითად თუ ესეც რომ ესე ჩემებურად როგორც გავიგე, სიტყვაზე თუ მე განვერიდები იმას, რომ კლასიკურად პრეზენტაცია შეშმეშინია, რომ პრეზენტაცია გავაკეთო, რამდენჯერაც არ ვაკეთებ ამ პრეზენტაციას, იმდენჯერ ჩემ თავს უდასტურებ, რომ პრეზენტაციის გაკეთებაში საფრთხეა. შეიძლება არის, შეიძლება არ არის, მაგრამ აი თუ არ არის იმას, ვერასდროს ვერ გავიგებ, თუ არ დავდექი და სიტყვაზე ის პრეზენტაცია არ გავაკეთე და შესაბამისად მე კომფორტის არეალში ურჩები, რომ დავიდასტურე, რომ იქ საფრთხეა. რაც უფრო მეტი ხანი გადის და მე რაც უფრო მეტჯერ ვიტყვი უარს იმ განრიდებას, რაც უფრო მეტჯერ მოვახდენ, მით უფრო მეტად გავამყარებ ჩემ თავში რწმენას, რომ ის რაღაცა იმ რწმენას, რომ ის გარემო, ასე ვთქვა, არის საფრთხის აღმძვრელი. და მე ხარ თან სულ რეკლამად ვწენი, მაგრამ ისე ჩემთვის ინსტრუმენტად მაგას დავარქვი ესე. მტკიცებულება, არ ვიცოდი ეს სიტყვა, მაგრამ უფრო ის სიტყვა მომწონს, რომ სამხილი დავარქვი, როგორც დეტექტივი. სამხილების წინაშე გონება იხრის ქეთს. ანუ ნახე რა ხდება, რას გულისხმობ. შენ რაც არ უნდა ქნა, შენზე დამოკიდებული არ არის. თუ გახვალ სცენაზე და გადარჩები, შენ გონებას არ შეუძლია რომ ეგ ფაქტი უარყოს, რა. როგორც კი მის თვალწინ სამხილი ჩდება, რა. ამიტომ მარტო სცენაზე კი არა, შენ ცუდი ფიქრები რაც არ უნდა ქონდეს, ალბათ კოგნიტიურში შეგარი ესე სამხილებს შეგიძლია შეხედო, ხო? როგორ ფიქრობ, რომ ცუდი ხარ, ან რო ფიქრობ, რომ არავის არ უყვარ ხარ, შეხედო რა გაქვს სამხილები ამის მხარეს და ამის საწინააღმდეგოდ. ეს თერაპიული სეანსის მიღმაც შეგიძლია გააკეთო. როგორც კი, ოღონდ უნდა ჯერ გაბედო იქ, სადაც ნახო როგორ მე როგორ ჩემთვის ნაბიჯები როგორ არის, იცი, რომ ჯერ უნდა დავუშვათ თუ გეშინია იმას პრეზენტაციის გაკეთების ან ლაპარაკის, ჯერ ნახო რომ პრეზენტაციაზე გაბედო, რომ გაგეხსნას, რომ მიხვდე, რომ სამხილის წინაშე მართლაც გონება ქეცი იქ. ანუ არანაირი შანსი არ აქვს გონებას, რომ სამხილს გადააბიჯოს, რა. უბრალოდ ცუდი სამხილები აქვს ეხლა და შენ იმიტომ გონია, რომ ცუდი ხარ და იმიტომ გონია, არა, რაღაცაზე არა ხარ და იქ კიდე გამორიცხული არის შენ რომ ამ სამხილებს დაალაგებ და გადაგიკეთდება, მაგრამ ჯერ პრეზენტაციაზე უნდა ნახო, როგორ გადაგიკეთდება. ანუ ეხა შენ რასაც ამბობ, ეს გამკლავების გზა ჩვენს ენაზე რო ვთქვა, ასე ვთქვა, ეს არის ეგრეთ წოდებული ქცევის ექსპერიმენტი, ხო? მაშინ, როდესაც
ჩვენ ვგეგმავთ რაღაც განსაზღვრული ვარაუდის შემოწმებას, ხო? ანუ იმის გამოძიებას, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ხო, ეს მეტაფორა ძალიან ხშირად არის, რომ ჩვენ ვართ დეტექტივი და ჩვენ ვიკვლევთ ამას, ხო? ზუსტად ეს მიდგომა ყოველ შემთხვევაში ეს კოგნიტურ ბიჰევიორული ზუსტად ამის მიმართ ძალიან ღია და იღებს აი ამას ზუსტად, ხო, რომ მოდი ვარაუდია ეს შენი ვარაუდია, მანამ სანამ შენ ამ ვარაუდს დათმობ, შეგიძლია შეამოწმო, ხო, რამდენად სწორად, რამდენად მრავალ მხრივ, ხო, და რამდენად დავუშვათ მრავალწახნაგოვნად აღწერ სინამდვილეს, ხო? თუმცა ერთი საკითხი რაც მინდა ასე ვთქვათ, ეს გავაჟღერო არის ის, რომ ზოგჯერ ეს სამხილები არ არის ხოლმე საკმარისი იმის გამო, რომ ჩვენ არ ვართ მხოლოდ გონების ნაწილი, ხო? ანუ სინამდვილეში ზუსტად აი ხა რითაც დავიწყეთ, ხო? იყო ის, რომ ამ ფსიქიკური მდგომარეობების მიღმა ძალიან ხშირ შემთხვევაში არის გაცილებით უფრო მოუხელთებელი განცდები, ხო? აი მაგალითისთვის, მოდი თუ შეიძლება რომ გავყვეთ, ხო? კი, აი ზუსტად, ხო? თუ შეიძლება ჩვენ რომ გავყვეთ ზუსტად აი ამ პრეზენტაციის წარდგენის იმას, ხო? ანუ წარდგენის, ანუ აუდიტორიის წინაშე, ხო? ადამიანების წინაშე წარდგენის შფოთვას, ხო? სინამდვილეში, ანუ ის რაც ჩვენ მიერ არის მოხელთებული, ხო, საბოლოო ჯამში, რისი გასიტყვიერებას მეტნაკლებად შეუძლია ადამიანს, ხო, ამ მდგომარეობის მქონე ადამიანს ხშირ შემთხვევაში, ხო? არის ის, რომ ირგვლივ მყოფები, ხო, ეს ღრმად, ასე ვთქვათ, ძალიან ძირეული რწმენა ირგვლივ მყოფებზე და გარე სამყაროზე. რომ სინამდვილეში ირგვლივ მყოფები არიან გამკიცხავები. სინამდვილეში ირგვლივ მყოფები არიან მომთხოვნები ერთი მხრივ და მეორე მხრივ ნახე, ანუ შეუწყნარებლები. ზოგადად, ანუ აი სულ მცირე, ძალიან მცირე გაუთვალისწინებლობის შეცბუნების, ხო, უხერხულობის მიმართაც კი, ხო? მაგრამ თუ კი თქვენ ჩაეძიებით ამ ადამიანებს, ძალიან ხშირ შემთხვევაში აღმოაჩენთ ზუსტად ძალიან ახლო მდგომ, ანუ აი იმ აუდიტორიის მსგავს მზრუნველ პირს, ხო? როგორიც მას ამჟამად წარმოუდგენია ეს აუდიტორია, ანუ მაგალითისთვის ახლა მისთვის ეს აუდიტორია ის, რომლისგანაც ის ელის გაკიცხვას და მცირებას დაცინვას შეიძლება, ხო? ან ძალიან ხშირად შეიძლება შეხვდეთ სიბრალულის შფოთვას, ანუ სიბრალულის მოლოდინის შფოთვას, რომ აი შევებრალები, როდესაც დამინახავს ამ მდგომარეობაში, ხო, აღმოჩნდები. არა, ხო, აღმოჩნდები სიბრალულის, ასე ვთქვათ, სამიზნე, ხო? მაგრამ კიდევ უფრო მეტად თუ ჩაეძიებით ამ ადამიანებს, აღმოაჩენთ, რომ ეს სიბრალული გაცემული იყო არა როგორც მოწყალე, ასე ვთქვათ, არამედ როგორც დამცინავი. საბოლოო ჯამში, ხო? ანუ აღმოაჩენთ სირცხვილს სინამდვილეში, რომელიც ძალიან ბევრი ფსიქიკური აშლილობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მამოძრავებელია სინამდვილეში და მკვებავი, ხო? რომ მე არ აღმოვჩნდე სირცხვილის განცდის მდგომარეობაში, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მეშინია იმისი, რომ დარცხვენილი აღმოჩნდა ერთი მხრივ, ხო? იმიტომ რომ თითქოს მე გამაშიშვლებენ, ანუ გამაშიშვლებენ, აი იცით როგორ, ანუ ზიზღით გამაშიშვლებენ, ხო? ანუ რაღაცა რომ შემეშალოს, თუ კი ეს შეიძლება შეცდომად ჩაითვალოს მაგალითად. იმიტომ რომ ისინი არიან, რა ქვია, დაუნდობლები არიან. დაუნდობლები არიან, ხო? ანუ ძალიან გრძნობები არიან. მე ანუ როგორ უნდა გადავაკეთო აი ეს ჩემი მდგომარეობა? ანუ მოდი აი ამას ბოლომდე მივყვები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არ მინდა აქ მნიშვნელოვანი მასა გავჩერდეთ, ხო? იმიტომ რომ უფრო მეტად სიღრმეში საბოლოო ჯამში არის ისეთი ზედამხედველი, ხო? ასე რომ ზედამხედველი მზრუნველი პირია, ხო, რომელიც ძირითადად იყო უფრო გამკიცხავი, შეიძლება ზოგჯერ დამცინავიც კი, ზოგჯერ შეიძლება, ხო? და ზედამხედველი გულისხმობა ისეთ ადამიანს, რომლის რომ ნახეთ ყურადღება, ნახეთ იმ ადამიანებისთვის, ვისაც მაგალითისთვის აუდიტორიის წინაშე წარდგენის შფოთვა აქვს, ყურადღება მათთვის დაკავშირებულია და შეჭიდულია ავტომატურად მტრულ განწყობასთან. იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლისთვისაც ყურადღება სრულიად არ მოასწავებს იმას, რომ ისინი აუცილებლად აღმოჩნდებიან რაღაცა გამკიცხავი დამოკიდებულების, ან აუცილებლად შენიშვნის სამიზნე აღმოჩნდებიან, ხო? ანუ მარტივად რო ვთქვათ, შეიძლება თქვენ ძალიან ხშირად აღმოაჩინოთ რაღაც განსაზღვრული ემოციის შიში, ემოციის დამსახურების შიში. ეს შეიძლება იყოს ზიზღი, ეს შეიძლება იყოს
დარცხვენა ირგვლივ ყოფებისგან ეს შეიძლება იყოს სიბრალული მაგალითისთვის, ხო? ამიტომ მე იმას ვამბობ, ანუ იმიტომ განვავრცე, რომ ზოგჯერ და მოდი პირდაპირ ვიტყვი, არა მხოლოდ ზოგჯერ, ამერ ხშირ შემთხვევაში სიღრმისეულად, ასე ვთქვათ, გამოძიების გარეშე მხოლოდ ძალიან ცოტა ხნით შეიძლება მივაღწიოთ ხოლმე ამ სიმპტომების მართვას. როგორც წესი, ის გჭირდება ხოლმე, გჭირდება უფრო მეტად ჩაღრმავება იმისთვის, რომ აღმოვაჩინოთ შემნარჩუნებელი ცვლადები. ხო, მათ შორის ეს შემნარჩუნებელი ცვლადები, რაც იმას ნიშნავს, რომ ცვლადების ერთობლიობა არსებობს, რომელიც სინამდვილეში განამტკიცებს ამ მდგომარეობას და ადამიანის ის როგორ არის, ანუ ადამიანისთვის გაცილებით უფრო უსაფრთხოა იშფოთოს, ვიდრე აი შფოთვა დათმოს, ხო? ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ისიც, რომ ზუსტად გამომძიებლობას თუკი ჩვენ თავს ზე ავიღებთ, ხო, ასე ვთქვათ, ხო? ასევე ვიცოდეთ, რატომ ვერ ამბობს ეს ადამიანი უარს ამ მდგომარეობაზე. ხო, სინამდვილეში რისთვის სჭირდება? რისგან, რატომ არის უფრო მეტად უსაფრთხო ადამიანისთვის ამ მდგომარეობაში იყოს და უსაფრთხოში არ გულისხმობ იმ გავრცელებულ რაღაცა იმას, ხო, ანუ მოსაზრებას, რაც ის შენ გინდა, რომ ცუდად იყო და შენ ცუდად ხარ, ხო, ეს ძალიან დამაზიანებელი ხედვაა, ხო? არავის არ უნდა სინამდვილეში, რომ იტანჯებოდეს, ეს არ არის ესეთი ცნობიერი, ასე ვთქვათ, რაღაცა სურვილი, ხო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის იმდენად შემაწუხებელი, რომ ადამიანი სხვა თუ არაფერი მოდის თერაპიული ურთიერთობისთვის, ხო? მაგრამ სხვა საკითხია, რომ უფრო უსაფრთხოა. აი მაგალითისთვის გაცილებით უფრო უსაფრთხოა, რომ მე როდესაც აუდიტორიის წინაშე წარვდგები, ვაკონტროლ, ანუ უზედამხედველო ჩემს სხეულებრივ შეგრძნებებსაც, ხო, აი მაგალითად ავწითლდი თუ არა, ხო? იმიტომ რომ იცით რატო? იმიტომ რომ გამოცდილებაში მე მაქვს ის, რომ ძალიან ხშირა სხვათა შორის, რომ მიმითითეს, ნახეთ, ანუ მე სირცხვილის განცდა მიქციეს სირცხვილის საფუძვლად. თორე ის რომ დავშვათ მე მორცხვი ვარ, უფრო სწორად სიმორცხვე მიქციეს სირცხვილის საფუძვლად. აი ძალიან ხშირ შემთხვევაში თქვენ ამას შეხვდებით ხოლმე, ხო, რომ რაღაცა როდესაც დავშვათ შევიფაკლები, ასე ვთქვათ, ხო, რაღაცა იმიტომ რომ მორცხვი, სიმორცხვეა ჩემი პიროვნული რაღაცა თავისებურება, შეიძლება იყვნენ მიმთითებლები, რომ აი შეხედე როგორ დავშვათ, როგორ დაიმორცხვა, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ეს გამოცდილებები რაღაცნაირად ამოტივტივდეს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ტკივნეულია სინამდვილეში, ძალიან ტკივნეული გასაცნობიერებელია, მაგრამ ამის გარეშე არის ძალიან რთული ის, რომ მართოთ ეს მდგომარეობები, ხო? ანუ დავასუმარიზე კიდე როგორც ვავიე, რომ მოკლედ იმ ადგილას, როდესაც ერთი პარამეტრი იყო, რომელიც გავიგეთ, რომ თუ მეშინია ამა თუ იმ სიტუაციის და განვერიდე, ამით ჩემ თავს დაუდასტურებ რაღაცას. და ეხლა მონაპოლით გავიგე, რომ რასაც დაუდასტურებ ჩემ თავს ის, რომ გამოვიტანოთ ახლა და იქ ჩავზუმდეთ, იქნებოდა, რომ დაუდასტურებ იმ სიღრმისეულ რაღაცას, რომელსაც მოძებნა ჭირდება, რომ ხალხი, ანუ დასკვნების, ანუ მანდაც სამხილების ამბავია. მე უნდა დავდგე და დავსაკითხო, არი ხალხი მართლა ესეთი დაუნდობელი? არ და გადავხედო იმ რაღაცებს საბოლოოში, მაგრამ ხო, გამოდის რომ ერთი სხვივ რაც ეს ორი რამე რო შევაერთო, მე ვერიდები, განვერიდები ეს სიტყვა, ხო, განვერიდები ამა თუ იმ ადგილს, ამა თუ იმ ქმედებას, ამით ჩემ თავს უდასტურებ, რომ იმ ქმედებაში მართლაც საფრთხეა და ჩემ თავს შესაძლებლობას არ ვაძლევ, რომ შევამოწმო ის საფრთხე მართლაც არის თუ არა, და რაც უფრო მეჩვევი, მით უფრო მყარდება ეს სტრუქტურა ჩემში, ხოლო თუ დავსვავ კითხვას, რას განვერიდები, ესე მარტივად კი არ არის, რომ იქ ის არამედ ღრმად შევდივარ ცირცხვილამდე და კიდევ უფრო ღრმად, რომელსაც ეხმარება ხოლმე. ბოლოს აი მესამე ტალღისა, ხა უბრალოდ დავაზუსტო, კი, ანუ სქემაზე ფოკუსირებული თერაპია არის აი სიღრმისეული გამოცდილებების დამუშავება. მაშინ როდესაც მე ისეთი განცდები, ასე ვთქვა, განცდებით ვიყავი მოცული, რომელიც ჩემთვის არ არის მისაწვდომი, თუმცა აი ეს რაც ზედაპირზე ტივტივებს, ხო, ეს არის ერთგვარი გზამკვლევი და მანიშნებელი იმაზე, რომ რაღაც უფრო სიღრმისეულ, ასე ვთქვათ, საკითხთან ან განცდებთან, შეიძლება გამოცდილებებთან, რომელიც განმცდია შეიძლება იყოს განცდა. უბრალოდ ეს ეხლა კიდე უფრო საინტერესო ინსტრუმენტებამდე მივალ, დავაინტერესებ ხალხს და ვეტყვი, რომ
რამოდენიმე ანუ 5 წუთში ეთერში როგორც გადაწყვეტენ, ცოტა ხანში გაითიშება Facebook-ზე ვინც უყურებს, იმ აყურებელს ვეუბნები, რომ გადავიდნენ YouTube-ზე და YouTube-ზე გაგზელდება კომენტარში იმაში აღწერაში იმ ვიდეოში სადაც Facebook-ზე უყურებენ არის მოყვანილი ლინკი YouTube-ზე, რომ გადავიდნენ და ნახონ. ამდენი ხანი იმიტომ წელავ, რომ ხალხმა მოასწროს, სანამ ისინი გათიშავენ, ცოტა დროს მიუცემთ. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს, კიდევ მინიმუმ ერთი ამდენ სიმედია რომ გაგვიძლებენ. Ну, მე მგონია რომ აქვს საკმარისი ჩასაღმავებელი და კითხები. აი, კარგ წერტილში ვართ და თუ გაინტერესებთ როგორ გაგრძელდება YouTube-ზე გადმოდით. ასევე თუ გაინტერესებთ, აი როგორც მე ხლა ამას რაღაც წვრილმანებამდე ვცდილობ დავიყვანო და ну რაღაც გარკვეული ინსტრუმენტები ვფიქრობ რომ ჩემი გამოცდილებიდან ამოკრება რომელიც გაზიარებადია რა. და ასე ტვინი მაგ დაალაგებული ისე რომ როყვები უკვე ეგრე მე მინდება რომ აი ამისგან ეს ინჟინერი ვითვარ რა შეგვიცით რომელიც უსმენს თვითონ ცოდნა რა აქვს მაგრამ მასალას როცა იღებს ხვდება იქიდან იმიტომ რომ განუცდია ეს რა და მაგ კუთხით სხვადასხვა გითხარი რომ თუ ვინმე გავაკეთე მაგ კუთხით გავაგზავნოთ რა. ახლა ორი კომპონენტია რა. პრინციპში ეს რომელ ქცევაზეც არ უნდა იყოს. გინდა პრეზენტაციის მოშორებაზე საბოლოო ჯამში ყველანაირად რაღაცა განრიდება. კიდე რა კომპონენტზე შეიძლება ვილაპარაკოთ, რომელიც თანამონაწილეობს ხოლმე თუ აქამდე დადის. ერთი ძირეული ცვლადების ერთობლიობა არის ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა შეგვიძლია ვისაუბროთ შემნარჩუნებელ ცვლადებზე, როგორც არის ირგვლივ მყოფების გამოხმაურება, ზოგადად იმ მდგომარეობაში მყოფ ადამიანთან, ვინც იმყოფება აი ამ ტანჯულ მდგომარეობებში. ანუ ირგვლივ მყოფები არიან ძალიან ხშირ შემთხვევაში. ხო, აი აქ არის ზუსტად მხარდამჭერი გარემოს შექმნის აუცილებლობაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ხო, ანუ არსებობს და არა მხოლოდ ერთი მდგომარეობა, ზოგადად ფსიქიკურ აშლილობებზე, როდესაც ვსაუბრობთ, მათ შორის დეპრესიის ეპიზოდზეც, მათ შორის შფოთვით აშლილობებზე, ხომ ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად მხარდამჭერი გარემოს არსებობა, ხო? ანუ ზუსტად ეს მხარდამჭერი გარემო ძალიან ხშირ შემთხვევაში საჭიროებს ხოლმე განათლებას, ანუ როგორ დავუჭირო მხარი ზუსტად აი ამ ფსიქიკური აშლილობების მქონე ადამიანებს, ხო? ეს საკითხი მაინც ასე ვთქვათ შემოვიტანე, იმიტომ რომ აგიხსნი ხო რატომ? იმიტომ რომ რაც არ უნდა ასე ვთქვათ გადავცეთ ადამიანს რაღაც ტიპის იარაღები ხელთ, ხო? რითაც ის შეძლებს საკუთარ მდგომარეობის მართვას, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ხშირ შემთხვევაში სხვათა შორის ზოგადად და ახლა როდესაც ვაკვირდები ხოლმე ძალიან ხშირად გვავიწყდება ზუსტად გარემოცვლადების გათვალისწინება, ხო? ანუ გვავიწყდება ის, რომ ადამიანი მაინც რეალურ სტრესში რაღაც ტიპის, ხო, რა თქმა უნდა, ჯერჯერ ცხოვრობს რაღაც განსაზღვრული თავისებურებების მქონე ირგვლივ მყოფებში, ხო? ირგვლივ მყოფები მაგალითად ზოგჯერ მეტად არიან მხარდამჭერნი, ხო? ანუ მხარდაჭერა ნიშნავს იმას, რომ ერთი მხრივ ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, ირგვლივ მყოფი ადამიანის ნუ საყვარელი ადამიანის მდგომარეობას, ახლობელი ადამიანის მდგომარეობას და მეორე მხრივ ის ცდილობს რაც შეიძლება მეტად გათვითცნობიერდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლადი. საბოლოო ჯამში ირგვლივ მყოფთან მხარდაჭერაში. მარტი ურჩევამდე მაყურებლისთვის დავიყვანოთ არის, რომ არა მარტო უშუალოდ იმ ადამიანს, ვისაც პრობლემა აქვს, იმაზე მოქმედებს პოზიტიურად თვით გააზრება იმისა თუ რა ხდება და დაბნეულობის ნაცვლად, რომ აი მაგალითად, მოკლედ, მაგალითად ვერ შეშინებულია რომ რაღაც ძალიან ცუდი რამე ჭირს და რომ სულაც არ არის ესე და ასე შემდეგ. არა მარტო მე მეხმარება, როდესაც მე მჭირს შფოთვითი აშლილობა. არამედ ახლა მე რომ დამეხმაროს, თუ კი ეცოდინებოდა ჩემს გარემოცვაში ეს კონცეფციები, რომელიც მეც მეხმარება მათაც, თუ ეცოდინებოდათ, ისინი უფრო გაგებით შეხედავდნენ და ერთად ისინი შეუწყობდნენ ხელს. მაგრამ ძირითადი პრობლემა განსაკუთრებით ჩვენს კულტურაში ჯერ ის არის, რომ ადამიანს თვითონ არ უნდა აღიარება იმისა, რომ რაღაც ჭირს და უნდა რომ უნდა დაიწყოს, უნდა შეხედოს, რომ თავისი სპოტი მოსაგვარებელია და მეოთხე ჯი მარა, უნდა დაიწყოს ეგ რაღაცა. ეგ ხო არ უნდა და მე კიდე რაღაც შეგხვედრია ეგ იმაში პაციენტებში, რომ რაღაც
სტიგმას ავითან რაღაცა რო ეშინიათ თვითონ, იმიტომ რომ მე მაგალითად ვადარე მე ვიძახი ეს ტრამვის, რომ ეს არ არის დაავადება რა, ეს ავადმყოფობა არ არის, ანუ ეს არის როგორც ხელი რო გაქვს მოტეხილი, შენ ხო არ იძახი რომ მე ავად ვარ, შენ იძახი ხელი მაქვს მოტეხილი და უნდა შეხორცდეს რა. აი, სწორად უნდა შეხორცდეს და მორჩა. ავად ვარ არის რაღაც სხვა რამე რა. ესეც განა სამედიცინო შემთხვევა არ არის, კარგად კი არ ვარ, მაგრამ ნუ მткиვა ხო და რომ მткиვა, ეგ არის სიმპტომი რა და შიგნიდან სტრესი რომ აქვს ბევრი, მე გამოიხატება ცუდად ყოფნაში რა და მოკლედ თუ გიბში ჩავსო, ანუ ბევრი იმას ვამბობ რომ იმად შევე ხალხს გონია რომ ვაიმე რაღაც ცუდი გონიათ რა ეს შფოთვითი აშლილობა და ფსიქოლოგიასთან აქვს ძალიან ესეთი დამოკიდებულება, თუმცა ეხა ბევრი ალბათ ამზღარს ცდება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მაგას ყოვლობ რომ ადამიანი შფოთვაშია, მაგრამ არ ამბობს რა, ანუ დანა თავის თავთანაც არ აღიარებს რა ამ რაღაცას და მე წარმოვიდგინე მეორე მის მაგარემოცვაში ეგ უნდა დაინახოს, უნდა მიხვდეს რა არის, ჯერ თავის თავში ციპოვის აუცილებლად და მერე გაუგოს და მაგ შემთხვევაში კარგია, მაგრამ თუ მაგას ვერ შევა რაკნას. მოდი თავიდან დავაზუსტებ რაღაცებს ხო, თუ არ ხარ წინა. რა თქმა უნდა, იმიტომ ამბობ ხოლმე რომ დავაზუსტო. პირველი არის ის, რომ ადამიანებს აქვთ სხვადასხვაგვარი მოლოდინი ირგულმყოფების მიმართ, ხო? იგივე აი მაგალითად მაშინ, როდესაც რაღაც ტიპის მდგომარეობა ვლინდება, ხო, თუნდაც ეს რომ იყოს დეპრესიის ეპიზოდი, ხო? ამ ადამიანებში იმდენად ძლიერ შეიძლება იყოს გამოხატული, აი ზუსტად ერთი მხრივ იმის განცდა, რომ მე არასასურველი ვარ, მეორე მხრივ იმის განცდა, რომ განყენებული ვარ, ხო, და აქედან გამომდინარე მე ვერ გამიგებენ, რომ ეს ზოგჯერ არის ხოლმე თვითონ ამ ფსიქიკური მდგომარეობების ერთ-ერთი სიმპტომი, ხო? ისევე როგორც მაგალითად თვითონ ეს აზრი. რა თქმა უნდა, ანუ გეთანხმები იმაში, რომ ზოგადად ჩვენს კულტურაში დახმარების თხოვნისადმი და მხარდაჭერის თხოვნისადმი, ხო, ძალიან წინააღმდეგობრივი განწყობები და დამოკიდებულებები არსებობს, ხო? ერთი მხრივ შეიძლება გულმოწყალეები ვიყოთ დახმარების მთხოვნელი ადამიანისადმი, თუმცა მეორე მხრივ შეიძლება და ძალიან დიდ წილად არის დამოკიდებული, და უშუალოდ როგორ ვიპასუხებთ ამ დახმარების საჭიროებას, ხო? იმაზე თუ ვინ ითხოვს ჩვენგან დახმარებას, ხო, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე ზუსტად ამას, ხო? აი ზოგადად ახლობელი ადამიანებისადმი ყოველ შემთხვევაში მე რაც მომისმენია და რა გამოცდილებებიც მე მაქვს, ნაკლებად შეიძლება მიიღონ მათ უფრო რაღაცა შემწყნარებელი დამოკიდებულება იმის მიმართ, რომ ის არის სუდად. მეორე რა დამოკიდებულებასაც ძალიან ხშირად ვაწყდებით, ეს არის უგულებელ მყოფი, გამაუფასურებელი და შეიძლება ითქვას რაღაცა დამაკნინებელი დამოკიდებულება, დაკნინებაში აქ უგულისხმობ იმას, რომ უფრო გაუფასურების, ასე ვთქვათ, ტოლფარდ სიტყვათ ვიყენებ ამ შემთხვევაში, ხო, ან ტოლფას სიტყვათ, როდესაც შენ დავშოთ ცდილობ რომ ირგული მყოფებს გააგებინო, ანუ დაიმსახურო მათგან შენი მდგომარეობის არსებობის აღიარება, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მათ გითხრან ის, რომ მე დაახლოებით წარმომიდგენია რას განიცდი, ხო, დაახლოებით, იმიტომ რომ ზოგადად ეს ძალიან ისეთი შეუსრულებელი მოთხოვნაა სინამდვილეში, ხო, და თხოვნაც, რომ ირგული ყოფებმა ზუსტად განსაზღვრონ ჩვენ რას ვგრძნობთ, ხო, თავისთავად, ანუ ზუსტად ეს მეტყველება იმისთვის გვაქვს, რომ დავუშვათ, აი ეს გაუცხოება მეტნაკლებად შემცირდეს, ხო, რაღაცნაირად ერთმანეთს დაველაპარაკოთ, მაგრამ როდესაც იმ ადამიანისგან, ვისაც მე ვუზიარებ რაღაცას, ვიღებ გაუფასურებას, ხო, მაგალითისთვის გაუფასურების გამაუფასურებელი დამოკიდებულების მაგალითები არის ის, რომ შენ რა გიჭირს შენ ცხოვრებაში, ყველაფერი კარგად არის, ხო, რატო შეიძლება შენ დეპრესია გქონდეს, ხო, აი მაგალითად სხვებს შეხედე, ისინი უფრო უარესად არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, ასე შემთხვევებში, ხო, აი რა დროს ეს არის, ანუ შენ არ გცალია ეხა ცუდად ყოფნისთვის, მაგალითისთვის ეს ძალიან გავრცელებული ის არის, ხო, პრინციპში მასეთივე ხო იქნება, მოიხოდე რა რა გჭირს პოზიტიური თითქოს არის, მაგრამ იგივეა რა. კი, გეთანხმები აბსოლუტურად. კი, იცი რა თქმა უნდა. ეს უგანჟა. კი, ანუ მაინც
შეიძლება გაკიცხვა, არავისი ზრახვა არ იყოს კი ზუსტად. მაგრამ დაუფასურებადაა. მაგრამ როგორ განიცდის? ახლა ჩვენ საუბრობთ რა თქმა უნდა იმაზე, ბაშოთ აი ეს ამ ტიპის დამოკიდებულებას, აი ამ განწყობას, ხო, ამ პასუხს სინამდვილეში რა შეტყობინება მიაქვს იმ ადამიანამდე, ხო, ვინც უფრო მტანჯავ მდგომარეობაში იმყოფება და ახალს აქვს. ისე რომ არ უნდა ვიყო ამ მდგომარეობაში და კიდე იციკლება ამაში. მართლა ისახის რამ ჭირს და არ უნდა ვიყო და ესე იგი რამე მჭირს და ეს რამე და იწება. ანუ შეიძლება შე პოზიტიურად ხალხური გამოთქვა იყოს, რომ რო წვირი არ ჩამოწიო, სულ ზემოთ იყურე და შენ ეს ხალხური გამოთქვა იჯდე სახში და წვირი აქ ჩამოწეული და საერთოდ ვერ ანუ კიდევ ეგ გრუზავს რომ კიდე ხალხურ გამოთქმას წაწდი, ანუ იქ პოზიტიური ზრახვა, მაგრამ ჩემს მდგომარეობას საუფასურებს ვინმე გამიგეთ მე რა მჭირს რა და კარგად გავხდები. კი, აი ესეც არის კი ნამდვილად ზრახვებს თავისთავად, ნუ არავის არ დავშოთ არ უნდა. მაგრამ ხანდახან ზრახვაც ხო, ზრახვაც ხა რა თქმა უნდა არსებობს ხოლმე ნამდვილად ნაკლებად კეთილშობილური, ხო, მაგრამ როგორც წესი ადამიანები, რომლებიც უნებლიეთ, მოდი ესე ვთქვათ, უფრო სწორი იქნება, უნებლიეთ, ასე ვთქვათ, გამაუფასურებელ დამოკიდებულებას გამოხატავენ, ხო? ხშირ შემთხვევაში გამხნევების მიზნით უფრო გამოხატავენ, ხო? ეხლა ზრახვები კიდევ ძალიან ისეთი საკითხია, ხო? ანუ სიღრმისეული, რომ ბოლო-ბოლო ნამდვილად რა არის ჩემი ზრახვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც მისთვის არის მისაწვდომი იმ ადამიანისთვის, ეს არის ნამდვილად კეთილშობილური ზრახვა, ხო? გამხნევება უნდა მეგობრებს. მეორე მხრივ, ანუ განცდა იმისი, რომ ესე იგი ჩემი დავშოთ ზუსტად აი უძულურებისთვის, იმიტომ რომ როდესაც მე რაღაცა ისეც განვიცდი, ხო, რაღაცა ძალიან მძიმეს პანჯვალს განვიცდი, მე აღარ ვარ იმდენად, დავშოთ ჩემი შრომის უნარიანობა არ არის ისეთი, ხო, ანუ მე აღარ შემიძლია ვეურთიერთო ადამიანებს იმ სიხშირით, რა სიხშირითაც ურთიერთობდი, ხო, ანუ აქ კიდევ ერთი რაც ძალიან ძაფრად განიცდება არის ის, რომ მიმიღებენ თუ არა ამ მდგომარეობაში, ანუ ხო არ დაუმალო, უფრო მეტად გაღიმებულიო. გამკიცხავენ თუ არა ერთი მხრივ და გამრიყავენ თუ არა, ხო? როგორც გამრიყავენ თუ არა, როგორც სუსტს, ხო? ანუ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ ის აზრი, რომელიც ტრიალებს, კი, იმიტომ რომ ფსიქიკური ასეთი შემოწუხებელი ტანჯველი მდგომარეობების უმრავლესობა, ხო, ადამიანებს სწამთ, რომ მათი გადაწყვეტილებაა, რომ ისინი ამ მდგომარეობაში იმყოფებიან და რა თქმა უნდა ეს არ არის მათი გადაწყვეტილება, ხო? ანუ სხვა საკითხია გადაწყვეტილება იმაზე, რომ აღმოჩნდი ამ მდგომარეობაში რატომღაც ძალიან ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ მოდი რა შემიძლია გავაკეთო იმისთვის, რომ ამ მდგომარეობისგან მეტნაკლებად მაინც გაუმჯობესდეს, ანუ გაუმჯობესდეს იმდენად მაინც, რომ ამდენად მტანჯველი არ იყოს ჩემი მდგომარეობა პირველ რიგში ჩემთვისვე, ხო? და რა თქმა უნდა, ანუ ირგვლივ მყოფებზეც, ხო, ეს არ შეიძლება რომ დაიმალოს, რომ ირგვლივ მყოფებზეც აისახება თავისთავად ეს ფსიქიკური მდგომარეობები, სხვა თუ არაფერი, ირგვლივ მყოფებსაც გული შესტკივათ, ხო, მის ახლობელ ადამიანზე და თავისთავად ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან გულდასაწყვეტი ირგვლივ მყოფისთვის, რომ ის ხედავს ასეთ მდგომარეობაში, ხო, ადამიანს, მაგრამ ზუსტად აი ეს წონასწორობა საბოლოო ჯამში, ხო, აი ამ გულდაწყვეტილობის გულდაწყვეტილობის მიუხედავად შევძლებ თუ არა მხარდამჭერი აღმოჩნდე, ხო? და რამდენად შევძლებ? ანუ სხვათაშორის ძალიან ბევრი ადამიანი, ხო, რომელსაც განუმარტავთ, ანუ მარტივად რო ვთქვათ, შესატყვის ფსიქოგანათლებას მიაწუდით იმაზე, თუ რა მდგომარეობაში იმყოფება მისი ახლობელი ადამიანი, ითვალისწინებს ამ მდგომარეობის თავისებურებებს. ანუ ძალიან ხშირად უბრალოდ მცდარი წარმოდგენებია დამნაშავე ძალიან ბევრ რაღაცაში, ხო, მაგალითად ფსიქოგანათლება იმის ოჯახის წევრთან. კი, კი. ეგრე არის ხოლმე, რომ მოდიან ოჯახის წევრთან, რომ იმანაც გაიგოს ან ეგეც. ბავშვთა და მოზარდთა შემთხვევაში, მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ასე, რომ ასე ვთქვათ, მშობელიც სასურველია მოვიდეს და ნებისმიერი ირგვლივ მყოფი, მაგრამ ზრდასრულებს რაც შეეხება, ზოგჯერ შეიძლება შევთავაზოთ კიდეც, ხო, როგორც ერთგვარი ქცევის ექსპერიმენტი, განსაზღვრულ საფეხურზე, ამისთვის ვამზადებთ ადამიანებს, ხო, განსაზღვრულ საფეხურზე, რომ თავადაც აუხსნას თავისი მდგომარეობა ირგვლივ მყოფს ისე, როგორც დაუშვათ აკვალიანებს ფსიქოთერაპევტი, იმიტომ რომ მაგალითისთვის თუ ირგვლივ მყოფს, ხო, რაღაც გამ
მიმხნევების მცდელობაზე ჩვენც თავდამსხმელად უპასუხეთ, თავისთავად ისიც ასე ვთქვათ, დაიცავს თავს და არჩევს იმას, რომ განგვერიდოს ან თავს დაგვესხას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ უფრო ისეთი მიდგომა აირჩიოს, რომელიც სინამდვილეში ხელს უშლის ადამიანებს შორის, აი ამ ზუსტად ანუ სიცხადის ჩამოყალიბებას, ანუ განსაზღვრულობის ჩამოყალიბებას იმაზე მე რამაწუხებს, სინამდვილეში რამაწუხებს, ხო? ან იმ ადამიანს რაწუხებს, ვინც ჩემი ირგვლივ ყოფი არის. და რა მაინტერესებს, როდესაც დაუშვათ აღმოვაჩინ, იმაზე მეფიქრება მესამე ტალღაში რაც ხდება რა, ანუ პირველი ტალღა ის იყო უფრო მექანიკური იყო, ეს მესამე ტალღაში კიდე ისე სწორად თუ მესმის. ეს კოგნიტიური ხო ისე ფსიქოანალიზის კონტრასტში არის უფრო, რომ ის უფრო ბავშვობაშია და ეს უფრო მიმდინარე, აი ეს როგორ მოდის მესამე ტალღა და ეგ გამბავი. აი მოდი მე ვიტყვი მესამე ტალღა ჯერთი, ანუ ვიტყვი იმას, რომ ყველა ფსიქოთერაპიულ მიდგომას აქვს თავისი ძლიერი მხარე. ზოგადად, ხო, ანუ მე ვარ ერთ-ერთი ისეთი თერაპევტი, რომელიც არც ერთ თერაპიულ მიდგომას არ აკნინებს პირიქით, ანუ აღიარებს თითოეული თერაპიული მიდგომის მიღწევას და შეიძლება ითქვას, ვიყენებ კიდეც საჭიროებისამებრ, ხო? და ეხა ავხსნი აი მესამე ტალღაში სინამდვილეში რა ხდება, ხო? ანუ ზუსტად ეს სქემაზე ფოკუსირებული თერაპია, ისევ როგორც ყველა კოგნიტური თერაპია, კოგნიტური ბიჰევიორული თერაპიის ყველა ტალღა, მისი ასე ვთქვათ, პასუხის მგებლობა არის ამჟამად მიმდინარე სირთულეების მოგვარება. ხო, ანუ როგორ აღწევს სხვადასხვა თერაპიული მიდგომა, ზუსტად ამაში არის განსხვავება, ხო? ანუ მაგალითისთვის მეორე ტალღის, აი საწყისი ტალღის კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია ცდილობს, რომ ადამიანს განუვითაროს სინამდვილესთან მჭიდრო კავშირის უნარები, ხო? ეს ზუსტად აი ეს, ანუ სინამდვილეში რა ხდება, ხო? და არის თუ არა ჩემი აზრი მხოლოდ განცდა და ან თუ მაგალითად ჩემი შეფასება, ჩემი მნიშვნელობა, ხო? აირეკლავს მხოლოდ ნაწილობრივ, ხო? რა შემიძლია გავაკეთო იმისთვის, რომ უფრო ფართო, უფრო მრავალფეროვანი ახსნები შევიმუშავო, ხო? იმიტომ რომ რაც უფრო, ასე ვთქვათ, ზრდასრული შედვა მაქვს, მით უფრო მეტად ვიაზრებ და მით უფრო მეტად განვიცდი კიდეც იმას, რომ სინამდვილე არის ძალიან მრავალფეროვანი და მრავალწახნაგოვანი, ხო? იგივე მაგალითისთვის რომ დავაზუსტო, მაგალითად მეორე ტალღის კოგნიტურ ბიჰევიორულ თერაპიაში ძალიან ბევრს ვმუშაობთ სხვა ადამიანის ქცევების, ზრახვების შესახებ რაღაც ვარაუდების წარმოებაში, ხო? აი მაგალითისთვის თუ მე მგონია, რომ ეს კონკრეტული ადამიანი მოიქცა ამგვარად, იმიტომ რომ ჩემზე არის განაწყენებული, ხო? ეს არის რა თქმა უნდა ეგრეთ წოდებული ეგოცენტრული ხედვა, როდესაც მე არ მოვდივარ საკუთარი თავის გარდა, ხო? ანუ სხვა მიზეზს ვერ ვხედავ. შესაბამისად, ადამიანს ვავარჯიშებთ იმაში, რომ მოდი განვივითაროთ ეგრეთ წოდებულ წარმოსახვაზე დაფუძნებული თანაგანძდის უნარი, რომ ვივარაუდოთ კიდევ რატომ შეიძლებოდა ეს ადამიანი მოქცეულიყო ასე, ხო? ანუ ნაცვლად იმისა, რომ მე ვიყო პასუხის მგებელი სრულად, ხო? რაც ერთი მხრივ ძალიან ტანჯველია, თუმცა მეორე მხრივ ძალიან დამზოგავია, იმიტომ რომ ამ დასკვნის გამოტანაში მე არ მონაწილეობ მაინც და მაინც ძალისხმევით ამას გულისხმობ, ხო? ანუ მე არ დავმჯდარ ვარ და არ დავფიქრებულვარ ნამდვილად ჩემი ბრალია თუ არა. ეს არის ზუსტად ეს ავტომატური ნეგატიური აზრი, ნეგატიური ავტომატური აზრის სახით ცნობილი, მაშინ როდესაც მყისიერი დასკვნები გამომაქვს ისეთი, რომლის მოხელთებასაც კი, ანუ აი ცნობიერი ძალისხმევით ვერ ვასწრებ. ძალიან ხშირ შემთხვევაში საერთოდ ადამიანების რაღაც დიდმა ნაწილმა არ იცის სინამდვილეში რა დასკვნა გამოიტანა, ხო? ანუ უნდა ივარაუდოს სინამდვილეში რა დასკვნა გამოიტანა. ეს არის ძალიან თავისებური. ამიტომ მეორე ტალღაში ვავარჯიშებთ იმაში, რომ გაძლიერდეს ზუსტად ზრდასრულისთვის დამახასიათებელი სინამდვილესთან მჭიდრო ურთიერთობის დამყარების უნარები, ხო? ეს არის მეორე ტალღის ძირეული ამოცანა. მაგრამ მესამე ტალღის ძირეული, ეს იქნება დანო ავტო მარტივად იქნება ის ავტომატური ფიქრითი, როგორ თქვი, ავტომატური ნეგატიური ავტომატური ავტომატური აზრები აღმოვაჩინო და შევხედო მის და რეალობასთან შორის
კავშირი გადავამოწმო. მესამე, კი, აი მაგალითისთვის რომ აღვნიშნოთ თუნდაც ხო, იგივე ჰიპოქონდრიული, ანუ აი შფოთვა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ვისაც აქვს, ხო? აი ძალიან ხშირ შემთხვევაში მათი ყურადღება, ხო? ყურადღებაც კი, ხო? მათი ყურადღება აი ამ უწინარ, ასე ვთქვათ, სხეულებრივ შეგრძნებებს გარდაქმნის როგორც აბის მომასწავებელ რაღაცა სხეულებრივ განცდებად, ხო? ამიტომ აი ამას ნახეთ, აი ამ მიკერზოებს დასკვნას, ხო? ეს რეალობასთან კავშირში არ არის და ეს რეალობასთან რამდენად კავშირშია. თერაპია იქნებოდა იპოქონდრიის შემთხვევაში, რომ ნელ-ნელა დარწმუნდეს, რომ ის გულის ცემა სულაც არ არის სიკვდილის მომასწავლებელი. თუმცა, აი ნახეთ, ეს განგაში შეტევა ახლა შენ რაც თქვა, მაგრამ ჰიპოქონდრია არის სხვანაირი, მაშინ ჰიპოქონდრიაზე იმას თქვა. შევჩერდები მაშინ, რომ რა თქმა უნდა, აი აქ რაც არის, ხო, ესე პრობლემური საბოლოო ჯამში არის ის, რომ ადამიანები, რომელთაც აქვთ მსგავსი მდგომარეობა, ხო, ძალიან განუსაზღვრელობის უკიდურესად დაბალი ამტანობით ხასიათდებიან, ხო? ანუ აი მე კი აი წარსულში, რაც ახლა შენ, რასაც შენ თერაპევტი მაკეთებინებ, რომ ფაქტებს მაწერინებ, ეს გავიგე, რომ წარსულში რაც იყო, ეს ყველაფერი ის არისო, ხო? რაც ასე ვთქვათ, რაც მე მეგონა, მაგრამ რა ვიცი, რომ მომავალშიც ასე იქნება და აი აქ, რა თქმა უნდა, სულ სხვა თერაპიული ამოცანა შემოდის, ხო? აქ შემოდის ამოცანა შფოთვასთან თანაცხოვრების, რომ შფოთვა იარსებებს. ეს არის მესამე. რა თქმა უნდა, ეს არის ჯერ მეორეა სხვათა შორის, ანუ ეგრეთ წოდებული ქცევის ექსპერიმენტებია ესენი და არსებობს ეგრეთ წოდებული ERP თერაპია, ეს ნიშნავს exposure and response prevention, ანუ ესე იშიფრება, მაგრამ რას ნიშნავს? რომ მე აღარ ვცდილობ, რომ შფოთვისგან გავთავისუფლდე. მე ვიცი ის, რომ შეიძლება რაღაცა უსიამოვნო განცდები დამეუფლოს, უსიამოვნო სხეულებრივი შეგრძნებები შევიგრძნო სხეულიდან, თუმცა აღარ ვცდილობ, რომ შფოთვისგან გავთავისუფლდე, იმიტომ რომ სხვა ყველაფერი, რასაც ვაკეთებ, იქნება ეს ექიმთან წასვლა, გადამოწმება, საკუთარი სხეულის მიყურადება, ხო, გაფაციცებულობა, ხო, სხვა ყველაფერი, რასაც ვაკეთებ იმისთვის, რომ შფოთვისგან გავთავისუფლდე, არა იმისთვის, რომ შფოთვა დავითმინო, დავიტიო, ძალიან კარგი სიტყვა არსებობს, რომ მე შემიძლია თუ არა, რომ დავიტიო რაღაცა უსიამოვნო განცდა, ხო? და საბოლოო ჯამში ძალიან ხშირ შემთხვევაში თქვენ იმასაც აღმოაჩენთ ამ მდგომარეობის მქონე ადამიანებში, ხო? რომ უსიამოვნო ემოციების დატევის სირთულე აქვს, ხო? და აი აქ სხვათა შორის მეოთხე ტალღის მიდგომები არის რა, ეგრეთ წოდებული მედიტაციის სიბრძნეები, ხო, რაც კი რამ გვაქვს ჩვენ, ხო, იმ პრაქტიკებიდან, რომ აი კი არ გაექცე, კი არ გაკიცხო, კი არ შერისხო საკუთარი თავი იმის გამო, რომ აი კიდევ ერთხელ შფოთვას განვიცდი, ხო, აღარ დამთავრდა ეს ჩემი შფოთვითი მდგომარეობა. ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანები თვითონ ამითი არიან შეწუხებული და სასოწარკვეთილები, რომ აი ხო ყველაფერი გავაკეთე, კი შემცირდა შფოთვა, მაგრამ აი მაინც რაღაცა საფეხურზე, ხო, ამ შფოთვამი კიდევ გაიღვიძა და მაშინ ზუსტად შემოდის ეგრეთ წოდებულ შეწყნარება მიღებაზე, აღიარებაზე დაფუძნებული მიდგომები, რომელიც გეუბნება იმას, რომ შფოთვა იარსებებს რაღაც პერიოდის დროს, მაშინ როდესაც შენ ცხოვრებაში სირთულეები იქნება, შენ დაგეუფლება ეს შფოთვა, ხო? მთავარი არის ის, რომ შენ იცოდე, რომ ეს გაივლის, ხო? და აქ შემოდის ძალიან ბევრი მედიტაციური სავარჯიშო, რომ აი მთის მედიტაცია მაგალითისთვის, რომელიც გასწავლის იმას, რომ აი ღრუბლები სტუმრობენ მთას, მაგრამ მთა არ არის ეს სტუმრები, ხო? ანუ არ არის ეს ცვალებადობა და შენი შფოთვა, შენი ნებისმიერი ემოცია არის სინამდვილეში ასეთი, ხო? ანუ სწავლობენ ადამიანები იმას, რომ დაიტიონ, კი არ დაითმინონ, მაინც და მაინც დაიტიონ ეს ემოციები, ხო? იმიტომ რომ ეს ემოციები გადაივლის, იმიტომ რომ თითოეულ ემოციას არაფერი არ არის მუდმივი, ხო? და ერთ-ერთი რწმენა, რომელსაც ასევე იპოვი, მაგალითად ჰიპოქონდრიული, მაგალითად ნებისმიერი შფოთვითი მდგომარეობის მქონე ადამიანში, არის ის, რომ ეს შფოთვა არ დამთავრდება, ანუ არ ამოიწურება.
და ამიტომ სულ ასე ვიქნები და ამიტომ აუცილებლად სასწრაფოდ უნდა გავთავისუფლო და ამ შფოთვისგან, ხო? და სინამდვილეში შეცდომა, ეს პატარა შეცდომა თუ შეგვიძლია უწოდოთ, ხო? ცდომილი ქცევა, ხო? არის ზუსტად აქ. რომ ანუ არ არის საჭირო რომ გათავისუფლდე და ამას ეყრდნობა სხვათა შორის ქცევის ექსპერიმენტებიც, როდესაც ვავალებთ ადამიანს, რომ მოდი სცადე მაგალითად აუდიტორიის წინაშე წარდგენა, ხო, შეძლებ თუ არა, აი, რას გიზამს შფოთვა? ნამდვილად ისეთი დამაზიანებელი იქნება, როგორც შენ გგონია თუ დააკვირდი, ხო, საბოლოო ჯამში. რა თქმა უნდა, ამისთვის ვამზადებთ. ჩვენ არასდროს მაგალითად კოგნიტურ ბიჰევიორულ თერაპიაში მაინც სასურველია, რომ არ დავიწყოთ ხოლმე ქცევის ექსპერიმენტით, იმიტომ რომ შეიძლება იმდენად ძლიერი იყოს შფოთვა, რომ პირიქით განრიდებას უფრო მეტად შეუწყოს ხელი, ხო? ეხლა რაც შეეხება მესამე ტალღას, რადგან შენ უფრო გაინტერესებს ეს მესამე ტალღა არის. შეიძლება ახო, ხო, უბრალოდ კაი. კი. არა, მესამე და არა, მეოთხეზე მქონდა კითხვა, მაგრამ მესამე. კი, მესამეს გეტყვი და მეოთხეზეც კი პასუხობ, რა თქმა უნდა. ანუ მესამე ტალღა არის ძალიან საინტერესო, უკიდურეს ძალიან ყველაზე საინტერესო ჩემი მიუხედავად იმისა, რომ მეოთხეა. მიუხედავად იმისა, რომ იცი რა, აი მეოთხე უფრო იარაღებია, გაცილებით მეტი, ვიდრე მესამე არის დამუშავება შენი სიღრმისეული გამოცდილებების, ხო? აი მაგალითისთვის თუ მაგალითისთვის მოდი ახლა ესე ვისაუბროთ, რომ მაგალითისთვის მე მაქვს მიტოვების შიში, ხო? და მე მაგალითად ვიქცევი ისე, რომ ისე ვაყურებელი რო ვარდები, ეს ტალღები ნიშნავს უბრალოდ ევოლუციის განვითარების ტალღები. სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა მიდგომა ხდებოდა, ხო? კი, კი, ან ვითარდებოდა თვითონ ეს კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია, ხო? მაგრამ შეიძლება უცხოდი რომ რა ტალღები ხარ. ხო. კი, კი, ან ტალღები ეწოდება უბრალოდ, იმიტომ რომ ხო, ან ტალღა არის მიდგომა, რომელიც დროში, აი, ა პირველად ის იყო, მერე მეორე ტალღა, მერე მესამე ტალღა. კი, კი, ან მიდგომების ერთობლიობა. მიდგომაში ეს ხო, თორე მესამე მეოთხე, ხო? კი, კი. და ეს მესამე ტალღა უფრო მეტად ცდილობს, რომ ხანგრძლივი სირთულეები ამოწუროს, ხო? ანუ რაღაცნაირად გასწავლოს ის, რომ ხანგრძლივ სირთულეებს გაუმკლავდა. მაგრამ მოდი შფოთვით მდგომარეობებს რომ დავუკავშირდეთ, ხო? როგორ ეხმარება დავშოთ შფოთვით მდგომარეობებს ქონი ადამიანს მესამე ტალღის ისა, ხო? ეხა მოდი იცი რა საიღებ ჯანმრთელობის შფოთვაზე, ეხა ყველაზე მეტად ეს მახსოვს რატომღაც და ამ მაგალითებს გამოვიყენებ, ხო? მაგალითისთვის ადამიანს აქვს შფოთავს იმაზე, რომ მისი სხეულებრივი შეგრძნებები არის მინიშნება რაღაცა ავის მომასწავებელ მდგომარეობაზე და დაავადებაზე, ხო? მაშინ, როდესაც ჩვენ ჩავუღრმავდებით, ხო, საბოლოო ჯამში, როდესაც დავსვამთ კითხვას იმაზე, რომ ყველაზე უარესი რა შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ კი შენ დაგიდგინდა აი ამ დაავადების დიაგნოზი, ხო? აი ზუსტად აი აქ ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე წარმოსახვაში ასახულ გამოცდილებებს, ხო? რომელიც ეს წარმოსახვა, ხო, თითქოს მომავალშია ამ ყველაფრის შიში, მაგრამ სინამდვილეში აისახავს წარსულ გამოცდილებებს, ხო? აი მაგალითისთვის, რომ ვთქვათ, იგივე რაღაც ტიპის სერიოზული დაავადების შიში მაქვს, ხო? და დავუშვირო ეს მოხდა, ხო? აი, როდესაც ჩავუღრმავდებით, ხო, აღმოვაჩენთ იმას, რომ მე უფლება არ მაქვს რომ ცუდად ვიყო, იმიტომ რომ ჩემი მშობელი არის ჩემზე დამოკიდებული, ხო? იმიტომ რომ მე თუ რამე მომივიდა, მე დამსჯიან. ანუ ხშირად ხდება ხოლმე სხვათა შორის, როდესაც ბავშვებს ეჩხუბებოდნენ იმისთვის, რომ ცუდად ხდებოდნენ და ძალიან ხშირ შემთხვევაში აი ეს განცდები ინახება. აი, იცი როგორი განცდები? აი, ჩაკირული განცდებია, ცოტათი რთული, რთული მოსახელთებელიც არის, ხო? აი, აღმოაჩენ იმას, რომ უსუსურობა არ შეიძლება ჩემთვის. მე არავითარ შემთხვევაში უსუსური არ უნდა აღმოჩნდე, ხო? და რატომ არ უნდა აღმოჩნდე უსუსური? რა შეიძლება მოხდეს ყველაზე უარესი, თუ უსუსური აღმოჩნდები, ხო? იმიტომ რომ არ მაქვს იმედი, რომ მე გამიგებენ. აი ესეთი ძირეული, ანუ ემოციური დეპრივაციის სქემას უწოდებს ამას. რომ გეპულობ იმას, აი გავიგე სიტყვა, აი მე რა ვქნა და უშოთ რომ გავიგე რომ თურმე მე ჯანმრთელობის შიშის სინამდვილეში კიდევ არის რომ მე მაგალითად არ მაქვს ამის უფლება. აი ამის გაგებას უკვე მეხმარება თუ ამის გაგების მერე კიდე რაღაც უნდა ვქნა ამას გაგების შემდეგ იწყება მუშაობა სინამდვილეში სქემაზე ფოკუსირებულ თერაპიაში, ხო?
იმიტომ რომ თითოეულ ჩვენგანს პირდაპირ ვთქვათ რაღაც რაღაცეები, რაღაც რაღაც განაწყენებები, ასე ვთქვათ, შემოგვრჩა ჩვენს მზრუნველ პირებზე. სინამდვილეში, ხო? და აი ეს განაწყენებები, ასე ვთქვათ, ხო? რაღაც ტიპის დასკვნების სახით ითარგმნა. მაგალითად, თუ კი მე ვიყავი უგულებელ ყოფილი ბავშვი, ანუ თუ მე თანმიმდევრულად არ მეხმაურებოდნენ, ხო? მე შეიძლება და შიში მქონდა, ნახე, იმისი, რომ მოდი ესე უფრო სწორად ახსნი, როდესაც უსუსური ვარ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სწორად გამიგონ, იმიტომ რომ თუ კი მე სწორად არ გამიგეს, მე დამოკიდებული ვარ ჩემზე ბევრად მეტად ძლიერზე და მე შეიძლება რაღაც დამემართოს, ხო? ნახე, ხა ჰიპოქონდრიის მქონე ადამიანები სად ვლინდება, სად ცოცხლდება სინამდვილეში ეს შიში. ექიმთან მაგალითისთვის მივედი და ექიმმა კარგად არ მომისმინა. და დამინიშნა რაღაც ტიპის კვლევა, ხო? იცი როგორი სერიოზული შფოთვა შეიძლება ამან მოიტანოს, რომ ადამიანი, რომელზეც მე დამოკიდებული ვარ, იმიტომ რომ ექიმი თავის თავად ავტორიტეტული ის არის, ხო? ანუ ფიგურა, სხვა თუ არაფერი, ხო? ანუ მას აქვს იმის ავტორიტეტი, რომ შენ სიცოცხლეს თან აქვს შეხება, სხვა თუ არაფერი, ხო? და ამიტომ ახლა ექიმმა თუ მე გულდასმით არ მომისმინა, მე მოვდივარ უფრო გაძლიერებული ეჭვებით კიდევ. სწორად გამიგო? კი, რა თქმა უნდა. იმას ადგილს ეკორდება და არ დაიჭირს, ხო? კი, რა თქმა უნდა. ანუ სწორად გამიგო იმ ადამიანმა, ვინც ვიჯერ მერე რა ხდება, ანუ სქემატურ, რა დღეს სქემატურია? სქემაზე ფოკუსირებული კოგნიტური თერაპია არის. მე რა უნდა ვქნა? ანუ აი დავშო სქემის ბოლოში გავედი და რა უნდა ვქნა ახლა? მე იწება მუშაობა, როგორც ვთქვი, ხო? ანუ ეგრეთ წოდებული რესტრუქტურირებები, ხო? აი მაგალითისთვის თუ მე მაქვს რწმენა, რომ მე რომ უსუსური ვიყავი, ამიტომ მიმატოვა, ხო, ჩემო მშობელმა, ეს რა თქმა უნდა სტარი რწმენა, ამიტომ რომ როდესაც უსუსური ვიყავი, მშობლის პასუხისმგებლობა წესით იყო ის, რომ ჩემზე ეზრუნა. და იქ ვარკვევთ, ნახე, ანუ ხშირ შემთხვევაში ადამიანები თავს იდანაშაულებენ საბოლოო ჯამში საკუთარ უსუსურობაში, ხო? მაშინ, როდესაც ეს უსუსურობა არის ბუნებრივი საფეხური, არა მხოლოდ საფეხური, ნებისმიერ საფეხურზე შეიძლება აღმოჩნდე უსუსური, ხო? აი, შენი უსუსურობისადმი როგორიც იყო გამოხმაურება, ხო? ისეთია ხოლმე ხშირ შემთხვევაში განცდა საკუთარი თავის მიმართ, როგორც უსუსური, ან ოდესმე უსუსურ მდგომარეობაში მყოფი ადამიანის მიმართ, ხო? და ეხლა მარტივად რო ავხსნა, ეს არის გაფართოება იგივე თვალსაწიერის, ხო? მაშინ როდესაც მე ვამბობ იმას, რომ მე ვარ არასრულფასოვანი და ამიტომ არ ვუყვარდი, ანუ ამიტომ არ დავიმსახურე, ხო? ესე ვერ დავიმსახურე სიყვარული, ხო? რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს ვაფიქრებთ იმაზე, რომ რამდენად სწორია ეს ხედვა, ხო? ანუ სინამდვილეში არის თუ არა სხვაგვარი ახსნები. ანუ ისევ და ისევ ვეყრდნობით სხვათა შორის მეორე ტალღის იარაღებს, მოდი ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ ამავდროულად შემოგვაქვს კიდე სხვა ტიპის რაღაცები. აი მაგალითად ეგრეთ წოდებული მოგონების გადაწერაც არსებობს, აი ესეთი შენ რადგან იარაღებს ეძებ, მოგონების გადაწერაც არის ერთ-ერთი იარაღი, ხო? მაშინ როდესაც მე მოგონებაში ვიქცევი ისე, როგორც მე მინდოდა, ხო? ანუ რა ტიპის მოთხოვნილების დაკმაყოფილებაც მე მინდოდა, ოღონდ რა თქმა უნდა იმ შეზღუდვების ფარგლებში, რომელსაც აწესებს საზოგადოება, ხო, რაღაცა ქცევაზე, ხო? აი მაგალითად თუ მე მინდოდა, რომ მოესმინა ჩემს მშობელს ჩემთვის და იმის გამო, რომ რაღაც ტიპის სატკივარი გავუზიარე და ამაზე მივიღე ბრაზი, ამაზე გაკიცხვა, ამაზე მივიღე უარყოფა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე ამ მოგონებას გადავწერ ისე, როგორც ისე, რომ დაკმაყოფილდეს ჩემი საჭიროება. ანუ იმის საჭიროება. სხვადასხვა დაჭოვხლი? არა, სხვადასხვა ახლა მე გაგიზიარებ როგორც თერაპევტი ჩემს გამოცდილებას, რომ ეს არის საოცრად მოქმედი მიდგომა. აი საოცრად, კი, ანუ ვიქნები გულწრფელი, რომ არ მქონდა, მეც მქონდა, რა თქმა უნდა, მაქვს მეც უფლება, რომ ეჭვი შევიტანო რაღაც მეთოდის იმაში, შედეგიანობაში, მაგრამ რამდენჯერაც მე ეს მეთოდი გამომიყენებია და რამდენჯერაც მე ეს მაქვს მოსინჯული, ერთ ძალიან დიდ შედეგს, რასაც ეს მიდგომა, კი და აი ეს იარაღი, ასე ვთქვათ, იძლევა, ხო? ეს არის ის, რომ ადამიანი გაცილებით უფრო უკეთ, იაზრებს საკუთარ მოთხოვნილებებს უკვე აწმყოში. იმიტომ რომ აი ერთ-ერთი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ წარსულში
წარსულში მოვაგვარო ჩემი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი დაუსრულებელი, ან წარსულ ნაიარევებს ვუმკურნალო უშუალოდ წარსულში იმისთვის, რომ აწმყო ცოტათი უფრო უკეთესი მქონდეს, ხო? აი მაგალითად რაღაც ტიპის ქცევები, რომელიც სინამდვილეში მე მაზიანებს, ხო? და არც კი ვიცოდი რა ამოძრავებდა ჩემს ქცევებს, ხო? უკვე ვიცი რა ამოძრავებს სინამდვილეში, ხო? სინამდვილეში ამოძრავებს ის, რომ აწმყოში, როდესაც რაღაც მოხდება, საკმაოდ ღრმა წარსულში მამის ამართებს, ასე ვთქვათ, ზუსტად აი ეს აწმყო მოვლენა, ხო? და აღძრავს ჩემში რაღაც ტიპის შფოთვას. მაგრამ აი ზუსტად ამ მსგავსების მოხელთების საფუძველზე გაცილებით უფრო მარტივი ხდება აწმყოში, თუნდაც იმ მეორე ტალღის მიერ ჩემთვის გადმოცემული იარაღების გამოყენება, ხო? ვიდრე ეს იქნებოდა იმ შემთხვევისთვის, როდესაც მე არ მეცოდინებოდა, თუ კი არ მეცოდინებოდა სინამდვილეში რას ვამსგავსებ, ანუ აწმყოში მიმდინარე მოვლენებს, ხო? ეხლა რაღაც მოხდა, რომელიც გავს რაღაცით, რაღაცა პროცენტულობით გავს იმას, რაც ადრე მოხდა, ეხლა შეიძლება სულაც არ ხდება იგივენაირი ინტერპრეტაცია, უბრალოდ გავს და მე გძნობ, როგორც ის გძნობა შემოდის და მარღვევინებს აქ ჰარმონიას. ესე იგი, ეს მესამე ტალღა მეუბნება ესეთ რაღაცას. ნაუ თუ სწორად გავიგე. ეს მომეწონა ფრაზა გაფართოება იმისი. ანუ ის კი არა რომ მიდიხარ და თუ შენ ესე გჯერა, მიდიხარ და არა ეგრე არ არის. უბრალოდ დიაპაზონს შლი. ეგეთ რაღაცებს რომ თავში მიქნე, ან დიაპაზონს შლი და იძახი რომ თუნდაც ერთი ვარიანტიც რომ თქვა, მაგალითად მოიყვე, მე რეჟისორი ვარ. მე რეჟისორი ორი ფილმია გადაღებული, ეს სახეობთან მუშაობა. ხანახან არის ხოლმე სახეობი იძახის ესეთ რამეს. მე ჩემი პერსონაჟი ამას არ იტყოდა. ეგეთ რამეს მეუბნება რა, ანუ რა მე ხო ვიცი ჩემი პერსონაჟი და ესე არ იტყოდა რა, ესე არ იტყოდა რა და შეხედა ხოლმე, მეუბნები, კარგი, როგორ იტყოდა, ასე იტყოდა, კარგი. ეხლა რაზედაც ამბობ, რომ არ იტყოდა სამი, თუნდაც სულელური, აი რომ გაგვეცინება ეხლა და არაფერში რო არ გამოგვედგება. ეგ მითხარი, სამი ვარიანტი მითხარი. მე რომ ვივაჭრე და კაი, ერთი მაინც მითხარი და დამყავს სამი და რომ არ იმასაქნას და პირველი ვარი ხოლმე მაგარი. ანუ რეალურად გამოდის ეხლა ჩე იგივე ენაზე მე სახელმწიფოთან მასწავლებლები რომ გაჭედილია ის იმ ფრაზაში და მე პოულობს რატო იტყვე, ვეუბნები, სამი ვერსია მითხარი, რატო იტყოდა მათ ფრაზას შენი პერსონაჟი ამ მომენტში და აი იძახის სამიზეს და ვეუბნები, აჰა და აა ხო მართალი ხარ და აგძელებს. პრინციპში ესეთივე რაღაცაა რა, მე რომ ჯერა რომ დაუშვათ დამცინებენ იქ, ანუ უბრალოდ დამცინებენ კი არა, როგორ იყო დაუნდობლები არიან. კარჩე, კი, ბატონო, შეიძლება არიან რა, მაგრამ კიდე დაუნდობლების გარდა როგორებია, შვილი ყავს სიტყვაზე, იქ ულის იქაც დაუნდობელია, აი თუნდაც ეს პატარა ეს რო შეიძლება შვილთან არ არის დაუნდობელი, დამეხმაროს იმის მიხედვით, რომ ჩემთანაც არ არის, ხო? ასე დიდს. კი, ბევრს უმუშაობ ზოგადად განზრახვაზე, რაღაც ტიპის ფსიქიკურ მდგომარეობებში, ხო? იმიტომ რომ განზრახვის წვდომა არის ხოლმე ზოგჯერ უფრო რთული. მაგალითისთვის, აი თუნდაც ის რო ადამიანები მე ასე ვთქვათ, მომექცნენ ასე და ამგვარად, იმიტომ რომ მათი მიზანი იყო ჩემი განადგურება, ხო? ესეც რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, თვალსაწიერის გაფართოების ის არის, ხო? ან დაუდევარი, ისე დაუდევარი, დაუნდობლები კი არიან, მაგრამ იქნებ ამ შემთხვევაში просто შენ ეგ არც ხონდა ძრახო, ანუ დაუნდობლობა არ იცნობა, მაგრამ უკვე გაგეზარდა. აქამდე მარტო დაუნდობელი იყო და ეხლა ნუ დაუნდობელია, რომელსაც არ ხონდა ძრახოში, რომ დაუნდობელი ყოფილიყო. ხო, ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ძალიან სხვა სხვადასხვა, ანუ უკიდურესად ესე კარგად ფართოვდება ეს თვალსაწიერი, ასე ვთქვათ, ხო? აი მაგალითისთვის ადამიანები, რომლებიც ნამდვილად იყვნენ დაცინვის, დამცინავი დამოკიდებულების სამიზნე, ხო? ეს ადამიანები ხვდებიან იმას, რომ ვინც დაუშვათ დასცინოდა, ის იმას შეიძლება სრულიადაც არ ჰქონდა, ასე ვთქვათ, მისი განადგურება მაინც და მაინც, ხო? შეიძლება ეს იყო რაღაცა თავისუფალი თავის გადარჩენა რაღაცისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს
სრულიადაც არისახავს მიზნად იმას, რომ ჩვენ უგულებელ უყოთ გავაუფასუროთ ან ადამიანს ვუთხრათ, რომ შენ აღარ განიცადო ის, რასაც განიცდი, ხო? შენ აღარ განიცადო განაწყენება. არა, ნამდვილად არ არის ეს ასე. უბრალოდ ზუსტად აი ამ თანაცხოვრებას ვასწავლით სინამდვილეში, რომ შენ რა თქმა უნდა უფლება გაქვს რომ იყო განაწყენებული, იმიტომ რომ შენ ტკივილი მოგაყენეს მაგალითისთვის, თუმცა ამავდროულად, ხო, მათი ზრახვებიც არის სინამდვილე, შეიძლება სრულიად სხვა რამე იყო, ხო? მაგრამ ეს სინამდვილე რა თქმა უნდა არ გავალდებულებს, რომ შენ გათავისუფლდე, ან ბოლომდე დათმო მაინც და მაინც ეს განაწყენება, ხო? იმიტომ რომ ხშირად ადამიანები, რა თქმა უნდა, ვებღაუჭებით ამ რაღაცას, ხო? იმიტომ რომ ის რაც განვიცადეთ, ხო, იგივე განაწყენება განვიცადეთ, რაღაც ტკივილის საპასუხოთ, ხო? და მეხსიერება ზუსტად იმისთვის არსებობს, ხო? ერთ-ერთი რისთვისაც არსებობს, არის ის, რომ მეორეჯერ მარტივად რომ ვთქვათ, იგივე ტკივილის განცდისგან დაგვიცვას, ხო, რაღაცნაირად მაინც დაგვიცვას, ხო? ხო, ანუ თუ ნახე რომ ერთხელ მივედი გელთან და მიკვინა და გადაურჩი, ეს ტკივილი და სტრესი უფრო ღრმად ჩაწერს შენ სტრესში. ანუ ტექნიკურად კიდე ეგეთი სიტყვა არის, რომ რაც აი რაც ის მეშინე გამყარება კიდე იმის უკვე არ ვაკეთებ, იმიტომ ხდება განმტკიცება, იმიტომ ხდება რომ თან რომ მეშინია იმ დროს მეხსიერება უფრო დაძაბულია და ჩანაწერს აკეთებ და თქვენ გამოდის მესამე ტალღის ფსიქოლოგები შედიხართ იმ შიში გაკეთებული ჩანაწერის ადგილას და ეუბნებით რომ განაჩანაწერს გვაქვს პრობლემა, უბრალოდ მოდი ამ ჩანაწერის იქეთ და აქეთაც თუნდაც ერთი პატარა გრადუსით გავიხილოთ. კი, ანუ გავაფართოვოთ უბრალოდ ეს ისე, ხო, იმიტომ რომ ჩანაწერიც, ასე ვთქვათ, რასაც შენ ჩანაწერს უწოდებ, ხო, შეიძლება იყოს ხელის შემშლელი აწმყოში, ხო? ის კი არა, მაგრამ ნახოთ, კი, არა, არა მხოლოდ წარსულში. ნებისმიერ ჩანაწერი ბავშვობაში უსუსური აღმოჩნდი. როდესაც მიწიზურა მოხდა და და ტიპშები გატყდა სახლში და არავინ მაშინ ტელეფონები და რაღაცები არის, ხო? ვიცი სახში მოვედი. როგორც ეს კარგი ბავშვობა მქონდა, შეულები არ იყო. კარგი ბავშვობა მქონდა, სტრესები არ მქონდა, მაგრამ ერთი ეს ვიცი რო არ მქონდა, ეგ უფრო გადამოწმდა, მაგრამ ამოჩნდა ესეთ სიტუაციაში, რომ ეს გაკეთებული ტიპშები ვერ ახსენ, იმიტომ რომ მეც არ ვიცოდი მიწიზურა, რომ მეც ქუჩაში ვიყავ და მოკლედ ვერაჩემს, რა ვერაფერ არ ახსენ. არც არ ვიცი დიდი არ ვიჩქობია, მაგრამ მე ისე ცოტა ვიგძენ თავი, რომ ვერ ახსენი, მე კი გაიყვა ხუთში. ინტერესო ვერ იძენი და ხო ეს გადავწყვიტე რომ არასდროს არ უნდა ვიყო სიტუაციაში როცა ვერ ახსნი და ხა მიყურე ყველაფერს როგორ ხსნი მაგ მუხტით ხო და მაგრამ მე რა აღმოაჩინე იცი როდესაც ეს ყველაფერი შფოთუთაშილობაში და ზღვარს გადასცა მე რა აღმოაჩინე ეგეთი საინტერესო რაღაც რომ აი მაინტერესებს თუ შეგიჩნევია ეგ პატერნი მე აღმოაჩინე რომ თუ კი მე ბავშვობაში მივიღე რაღაცა დასკვნა, რომლის გამოც ოდნავმაინც შეშინებული ვიყავ. ზოგი დიდი ტრავმა და ოდნავმაინც შეშინება არ მინდოდა, რომ ის მომხდარიყო. შესაბამისად, ქვეცნობიერად სავარაუდოდ მე იმ საკითხზე ვარჯიშობდი რა, ანუ ვაკეთებდი ყველაფერს და ვიცი როგორ ვიყო. ანუ დაუშვათ ახსნავი და ვიცი როგორ ვიყო და საკმარისია ეს აღმოჩნდა, მივხვდები რომ რისიც მეშინია ის სავარაუდოდ არ დამემართება, იმიტომ რომ იმაზე მთელი ცხოვრება ნაზრუნი მეკრო ეგრე არ მოხდეს. ანუ თუ სიტყვაზე იმის მეშინია რომ მეგობრები არ მყავდეს, პირობითად ისე მაქვს ნაკეთები რომ მეგობრები არ შეიძლება. ანუ პირიქით არის, შენ რისიც გეშინია იქ პაულობ ხოლმე სიძლიერეს. გონია რომ არის და მუშავებული კუნთი ჯიმში უბრალოდ გაგიჟებული ესე აკეთებდი რა და გაჩერდი მაგრამ კუნთი იქ არის ეხლა შეგილია რომ თუ აქამდე რაღაცა მართავდა შენ აი ამ კუნთის მოძრაობას და დაყენებას ეხლა უბრალოდ შეგილია ეს კუნთი რაც რაშიც შეგინდა იმაში გამოიყენო ანუ იმ შიშმა რაღაც განგივითარა მე ვფიქრობ და ის პირიქით, მოკლედ მე რას ვეუბნები ხო, ვიცით შენ მეგობარს? ვეუბნები შფოთვითი აშლილობა რო ეწება, პირველი რასაც ვეუბნები, აუ და გილოცავ. აი მაყურებელსაც ვეუბნები, თუ დარდები სინამდვილეში
სინამდვილეში ერთადერთი გზა, რომ ბოლო-ბოლო კარგად გახდე, არის რომ ამან გადმოასხას, იმიტომ რომ ქვედა ზღვარია, როდესაც იმას ახლა და ის არის სულ გრძელდება. და ერთი მომენტი მიხვდა, რომ მისახედი გაქვს. აი როგორც კი ტვინი ხვდება, რომ მისახედი გაქვს, ხანდახან იძულებით ხდება, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ხდება, მაგრამ შეიძლება ადრეც. როგორც კი მიხვდები, რომ მისახედი გაქვს, მიხედვისას ისეთი რამე ხდება, აი როგორც რო კარგად ყოფნის ერთადერთი გზა. ხო, რომ ანუ აი ეს მისაწვდომი ზედაპირზე ამოტივტივებული, ხო? ამოტივტივებული განცდები, რომელიც შეფუთულია ზუსტად აი ამ შინაარსებით, ხო? აი რაღაც მაგალითისთვის მეშინია რაღაცის, ხო? ეს არის გზამკვლევები, როგორც შენ ამბობ, ერთი და მეორე არის გამკლავების გზების ერთობლიობა, ხო? რაც ბავშვად იმ ტკივნეული გამოცდილებების და განცდების საპასუხოდ გამოიმუშავე, ხო? აი მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, ხო? ანუ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ბავშვობაში განცდილი ესეთი უგულებელმყოფი და ასე ვთქვათ, გამაუფასურებელი დამოკიდებულების საპასუხოდ ჩამოყალიბდნენ, როგორც უკიდურესი დამოუკიდებლობისკენ ტოლვით გაჯერებული ადამიანები, ხომ? და ისინი ძალიან ხშირ შემთხვევაში შეიძლება აღმოაჩინონ რომ საკმაოდ უნარიანები არიან, ზუსტად ანუ მუდმივად ვითარებენ რაღაც ტიპის უნარებს იმისთვის, რომ არ აღმოჩნდნენ იმ ძირეული შიშის წინაშე, ხო? მაგრამ საკმარისია უცებ ეგ აღმოაჩინოს ამ ადამიანმა, რომ ეს უნარები, რომელიც აქამდე ქვეცნობიერად გამოუმუშავდა, კი არ გადასაყრელი, კი არ აქვს, დატევაც აღარ უნდა ამას აქვს და უბრალოდ აღარასდროს წარსული შიში ამ უნარების მართველი აღარ იქნება და დასრულდება იმ უნარისკენ სწრაფვა და დაიწყება იმ უნარის გამოყენება. ამიტომ მეუბნები გიხაროთ ეს, იმიტომ რომ ყველა შენი უნარი, რომლისკენაც ისწრაფვოდი, დამთავრდება სწრაფვის პროცესი და დაიწყება მოხმარების პროცესი. და ამ მოხმარების პროცესში უფრო მეტი სწრაფვა და სწავლა და დაოსტატება მოხდება. ყოველ შემთხვევაში ეს დაჟინებული ლტოლვა, ხო, ეს დაჟინებულობა. ხო, ეგ მოიხსნა. ხო, კი, ანუ ეს ნაწილობრივ, ანუ ეს დაჟინებულობა, ხო, ნაკლებად იქნება გამოკვებილი, თუმცა უსურს. რა ვიზახი რომ გიხაროთ ეს? მართლა მგონია, რომ მოდის შენთან ადამიანი ცოტა თუნდა უხაროდეს. თან ხარ რომ გისვენ, ხვდები რომ ალბათ მაგრაშვილი რა და უნდა უხაროდეს. განა რა, მაგრამ აი თითქოს უნდა უხაროდეს რა, რომ ეს თუ დაალაგა, აქ ეს არ არის რაღაც უბრალოს დაალაგება რა, ეს არის ყველაზე დიდი რამე, რაც შეიძლება დაალაგოს, რომელიც ფინანსურ დაალაგებასაც ხელ შეუწყობს, ყველანაირ დაალაგებას ხელ შეუწყობს. რაზდაც შეიძლება პრობლემა ქონდეს რა ადამიანს, იმიტომ რომ ძირითადად თავს იმართლებენ, რომ რა დროს მაგია რა და მაგით იწება ყველაფერი დანარჩენი. აბა მე რაც არ უნდა წარმატება ქონდეს ან წარუმატებლობა ქონდეს, სხეულში თუ ცუდად გძნობ თავს, აზრი აღარ აქვს. მე მაქვს ეგეთი ნახატი რა, უბრალოდ ჩემ მე ესეთი მეტაფორული რაღაცები მიყარს ხოლმე და ხოდა ჩემ თავში დავაკვირდი რა, ეს აი ტალღებშიც ვიპოვით ამის შინარს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს შინარს ესე დავაკენე, რომ სასწორის წვერზე რომ დააკენო, სხეულში არსებული მდგომარეობა, გონებაში არსებული ფიქრები და ქცევა. ის კი არა, რომ ერთი მეორეს იწვევს, მეორე მესამეს იწვევს ან რაღაც არის. უბრალოდ ერთია, ერთი სისტემაა რა. არ შეიძლება, რომ მე მქონდეს სხეულში სტრესული ჰორმონალური ბალანსი და ფიქრი მქონდეს მშვიდი. ამიტომაც არის, რომ სუნთქვა ორი თვის სიტყვაზე, მე თუ სლუკუნებ, ტირი ვარ სიტყვაზე, სტრესში ვარ, ამ სლუკუნში თუ შევძელი, რომ გავატარე სტაბილურობა, ანუ მიზეზი, რის გამოც ვტირი ვარ, უცებ სხვანაირად გამოჩნდება. ანუ და გავიტანე და პატარა მაინც თუ გავიტანე, ის პატარა გაიხსნება და ტვინში უცებ რატომღაც ის აზრი სხვანაირი ხდება.
და ეს იმდანაც სასწაული პროცესია და შესაბამისად მე ქცევა სლუკუნი ან შენი კომპულსიური მოქმედება ეს ბალანსი იმდანად მაგარია და ამისი ახლა იმდანად მაგარია რომ სიტყვაზე რაღაც წინანდ ტყეში მოვნებადიან მედიტაცია ის მეოთხე ტალღა გეუბნება რომ ნუ მოდი სხეული გაამსუბუქე თუ სხეულს გაამსუბუქებ გინდა არ გინდა ის პერსპექტივები რომელიც შიშთან არის დაკავშირებული სხეულში აღარ იქნება და იმ სიტუაციებს ეგეთ ინტერპრეტაციას ვერ გაუკეთებ ხო ეგრე მოკლედ მე ჩემ თავში ეს იმენა ხედავ როგორ არ არსებული ფიქრი ჩემი არ არის იმე როგორიც არის სტრესი ზუსტად ისეთია ფიქრი თითქოს მე არ ვფიქრობ მათ და არც ვფიქრობ ეკიდე საკეთემო კი ანუ ერთობლიობა არა ერთ დავაზუსტებ რომ სინამდვილეში ამ ყველაფრის ამ მიდგომების ერთობლიობა ქმნის ზუსტად რეზულტატს ხო, ანუ დადებით შედეგს, ხო, ანუ რაც უფრო მეტია და მათ შორის სხვათა შორის გულისხმობს სხვა თერაპიულ მიდგომებსაც საჭიროებისამებრ, თუ კი ადამიანს ეს სჭირდება, ქმნის ზუსტად ანუ დადებით შედეგს, ხო? ეს არ არის ის, რომ ეს ეგრეთ წოდებული დასრულება, მოწურვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ანუ თავიდან ბოლომდე გარდავისახებით ასეთი რამ არ ხდება, ხო? შედეგები შეიძლება გარემოდამკვირვებლისთვის მოკრძალებული იყოს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ შედეგი უმნიშვნელოა. შედეგი არის მნიშვნელოვანი, ხო? ანუ მიდურესაც. ჩემს მეტაფორაში ეს მეტაფორები, იმიტომ მეტაფორებით ხდება, ჩემ თავთან ეგეთ ესე ვქენი. ნახე ვიძახ ეს არ არის დაავადება რა. ძალიან მნიშვნელოვანია ამის დაზრება. არც რაღაც ბიოქიმიური რაღაც დარღვევა და გენეტიკური რაღაც ბრაკი არის. უბრალოდ ხელის მოტეხილობა არის და ხელის მოტეხილობას რა ჭირდება გიფში ჩასვა და შეხორცდება რა. აი იგივენაირი მექანიზმი აქვს ამ რაღაცას რა. ეს არის რაღაცა რაც გატეხილია და გიფში ჩასვა ჭირდება რა და აუცილებლად შემოიღებს შედეგს. ეს ყველაფერი ეს მეთოდი ერთობლიობა რომელზედაც ლაპარაკობ არის რეალურად ადამიანებმა მიხვდეს რომ არაფერი არ ჭირს რა სინამდვილეში. უბრალოდ აქვს, იმიტომ რომ მას თუ გონია რომ აიმე რამე ძიმე მენტალური ტრავმა ჭირს ან რაღაც ესეთი, მოკლედ ესეთი რაღაცების შესახებ მეოთხე ჯიზე საუბრობ. მაგრამ თან მინდა გთხოვო რომ აი მე ესე მეტაფორებით ჩემი გამოცდილებით ვიცი და რავი, ნუ თუ წარმატებით გამომივა იმის გაშვება, რასაც არის მოკლედ კოლაბორაციას შემოგთავაზებ. თუ კი ჯერა იმისა, რომ ცოტათი ჩემი მხრიდან ინჟინერი არო დავამატო, თუნდაც იმ სქემ მესამე ტალღის უპირატესობის. იმიტომ რომ კონკრეტული გზა გაქვს. მე არ მჯერა ტალღების, მე მჯერა კონკრეტული ადამიანის და მისი გამოცდილების. შესაბამისად, შენს გამოცდილებაში არის რაღაც ბილკი რა, რომლითაც მიკყავს დარწმუნებული ვარ ადამიანი. გასაგებია რომ ისეთი კარგი გამოცდილება როცა ერთ-ერთზე იქნება, ვერ იქნება, მაგრამ რამდენი ხალხ ადამიანი ახერხებს შენთან მოხდეს, რამდენი სურვილი გაქვს რომ დაეხმარო. მოდი აი მეოთხე ჯიზა შეიძლება სიტყვაზე მე ჩემ რაღაცებს ვაკეთებ, მაგრამ კიდე სპეციფიურა სიგარეტს როგორ უნდა დაანებო მოწევა კოგნიტიური და მე როგორ დავანებე მაქედან გამომდინარე. მაგაზეც შეიძლება იყოს კურსი და ისეთ რაღაცაზეც შეიძლება, იმიტომ რომ აქ მე სიტყვაზე სუნთქვა ვასწავლ და ჰაერის გამოშვება, მაგრამ აქეთ თუ გჯერა, აი თან რეკლამა ანუ თუ გჯერა იმისა, რომ ფათ ხელჩასაქნევი არ არის, რომ ცოდნა და მეთოდი რომელიც გაქვს თან, რომელიც არ არის არავის მეთოდი, არის ბევრი ცოდნების მეთოდი შენში. ის მეთოდი აი 25 ვიდეოში დავიტანოთ 7 სავარჯიშოში და 14 დავალებაში პირობითად. რა თქმა უნდა, მარტო შეგიძლია გააკეთო, მაგრამ რავი, აი მე ამ წამოწყებით ვარ და მინდა რომ იქ შემოვამატო, რომ პერსპექტივები იყოს. იმიტომ ეს ინსტრუმენტების, ბევრი ინსტრუმენტების ქონა მეოთხე ჯის მომხმარებლისთვის იქნება, იმიტომ მე ვიცი რომ ინსტრუმენტებზეა საუბარი. დავიყვანოთ ინსტრუმენტებამდე და დაეხმარები მეც. Ну, имитиц ვიტყვი, რომ ფინანსურადაც შეიძლება ეს არ იყოს გადაწყვეტი, მაგრამ უნდა იყოს გადაწყვეტი. ხალხის დახმარება შესაძლებელია ერთ-ერთზე. მოკლედ, ამითითან არ ვაკნინებთ იმას, იმიტომ რომ მე მგონი არის
40%, ან 60% ადამიანები, ზოგადად არც დაჭირდებოდა მოსვლა რაღაცეები რომ გესწავლებინა ონლაინ. როგორ მოგენდომებინა რომ აი ახლა მე დავალაგებ ზუსტად ისე რომ ეს კარგად გახდება. ვინც არ გახდებოდა მოვიდოდა რა, ვისაც არ ეყოფოდა რა ეს რაღაცა, მაგრამ ვიღაცას ეყოფოდა რა. ქართული რესურსის შექმნაში რომ დამეხმარა. კარგი. გამორიცხულია. მადლობა. არა, გამორიცხულია თო. მადლობა შემოთავაზებისთვის. ვისაუბროთ ამაზე, რა თქმა უნდა, პოდკასტის დასრულების შემდეგ. ნახოთ, მე რა შემიძლია შენ შემოგთავაზო, თორე სიამოვნებით, ანუ ცოდნის გავრცელების წინააღმდეგი არასდროს არ ყოფილვარ. და ამაზე ვისაუბროთ. მადლობა პირიქით შემოთავაზებისთვის. ძალიან მადლობა. და მე ხო არ ვიცოდი კოგნიტიური იყო და მე მართლა მოხარებულს, მაყურებელს ვეუბნები რომ ალბათ ყველა მართლა რეალურად ერთადერთი რეზულტატი წამლები რომ სვა და ტრანკვილიზირებაც რომ მოიხდინო, მაინც მაგარია ეს, იმიტომ რომ ამის გარეშე უბრალოდ არაფერი არ ლაგდება, ეგ სიმპტომი მოგეცნა იმ მომენტში კარგად ხარ. ეხლა ამით არ გულისხმობ, დისკლეიმერი ჭირდება, რომ წამლის დანერგება ესე არ შეიძლება, რა თქმა უნდა, და ექება კონსულტაციით, მაგრამ უბრალოდ წამალსაც რომ სვავს ადამიანი, ერთადერთი რანაკლს ხედავ ხოლმე, იცი მე მეგობრებში რომ ვინახავს იმ წამალს სოს, მე რა ხდება, ესე მოტივი ეკარგება, რომ თითქოს აი ეს პროცესი გაიაროს. თვით შემეცნებს და თვით დახმარებს, გინდ თერაპევტი ეხმარებოდეს, მაინც თვითონ ეხმარება თავის თავს და იქ ისეთი ის უგვარებს, ვისაც უყელას ვერ უგვარებს, ვისაც უგვარებს, ისე უგვარებს, რომ რაღაცა უნდა ქნას რა. მოკლედ ქნას რა, რესურსის შექმნაში თუ დამეხმარებ, იმიტომ რომ არ არის ქართული, ინგლისური არის, მე ეგრე დავეხმარე ჩემ თავს. კი, ქართული რესურსები არ არის, კი. დიდი მადლობა და ერეკით მადლობა შემოგვიწევთ. რა ვეხო არ არის ესეთი, რაც დარჩა აი რომ გიბა და გეთქვა და მე შეიძლება არ გითხრა. აი შეჯამების სახით რაც როგორც შენ შეაჯამე, ანუ მედიკამენტურ მკურნალობაზე ვიტყვი იმას, რომ კი, როგორც შენ აღნიშნე, თვითნებურად არც დაწყება, არც შეწყვეტა რეკომენდებული არ არის. ერთადერთი არის ის, რომ შესაძაც ძლიერია ძალიან შფოთვა, ან ძლიერია რაღაც ტიპის მტანჯველი განცდა, მედიკამენტი ეხმარება ადამიანებს იმისთვის, რომ მომზადდნენ თერაპიული სამუშაოსთვის, იმიტომ რომ თერაპიას რა თქმა უნდა სჭირდება ის, რომ შენი სასიცოცხლო ძალა გამოთავისუფლდეს ზუსტად თერაპიული ურთიერთობისთვის და მთლიანად არ მიიტაცოს, ასე ვთქვათ, იმ მდგომარეობამ, რომელშიც შენ იმყოფები, ხო, ამ ტანჯოლმა მდგომარეობამ. და ანუ ფსიქიკურ ჯანმრთელობას რადგანეთ მობა შენ საკმარისი ხო? არა, საკმარისად ხშირ შემთხვევაში ეს საკმარისი არ არის ხოლმე და ამას განსაზღვრავს სიმართლე გითხრა ფსიქიატრი მედიკამენტურ ნაწილს, ხო? ფსიქიატრსა და ფსიქოთერაპევტს შორის ფსიქიატრი უპირველეს ყოვლისა არიან ექიმები. მათ აქვთ სამედიცინო განათლება, ხო? ფსიქოლოგია არ არის სამედიცინო განათლების, ასე ვთქვათ, მიმართულება, ანუ განხრა არ არის, ის არის სოციალური მეცნიერებების ერთ-ერთი წარმომადგენელი, ხო? და რაც შეეხება ფსიქოთერაპიას საერთოდ, ხო? ფსიქოთერაპიულ რომელიმე ფსიქოთერაპიულ მიდგომაში შეიძლება გადამზადებული იყოს როგორც ფსიქოლოგი, როგორც განათლებით ფსიქოლოგი, ასევე განათლებით ფსიქიატრი, ხო? ანუ ხშირ შემთხვევაში ფსიქოთერაპევტად ყალიბდებიან ძალიან ხშირად რაღაც ტიპის გადამზადების შემდეგ, ხო? როგორც ფსიქიატრები, ასევე ფსიქოლოგები. უბრალოდ განსხვავება იმაშია, რომ აი ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ დღევანდელი, ასე ვთქვათ, ხედვა მოიცავს ბიოფსიქოსოციალურ ცვლადებს. ეს ნიშნავს იმას, რომ ანუ ფსიქიკური მდგომარეობის უმრავლესობას ნამდვილად აქვს სხეულებრივი შესატყვისები, ხო? ანუ შესატყვისები გულისხმობს იმას, რომ მაინც და მაინც მიზეზი არ არის აუცილებელი, რომ იყოს რაღაცა სხეულის დაზიანება ან თავის ტვინის დაზიანება, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ესეთი ფსიქიკური მდგომარეობების რაღაც ჯგუფი, რომელიც ნამდვილად ნამდვილად უკავშირდება ზუსტად თავის ტვინის რაღაც უბნების ან დაზიანებას ან რაღაც ტიპის ასე ვთქვათ, მათ შორის ურთიერთქმედების გართულებას და ასე შემდეგ, ხო? ანუ ბიოლოგიური ცვლადის უგულებელყოფა იქნებოდა, ანუ საკმაოდ ისეთი უხეში შეცდომა, ხო? ამიტომ ნახე ბიოლოგიურ ცვლადს პრაქტიკულად პასუხისმგებლობას იღებენ ფსიქიატრები. რომ აი მაგალითად
დეპრესიის ეპიზოდს, ხო, თავისი სხეულებრივი, თავისი ბიოლოგიური ენა გააჩნია, ანუ დეპრესიის ეპიზოდის მდგომარეობაში მყოფი ადამიანი შემდგომში. ეს ჩვენ არ ვამბობთ, რომ მაინც და მაინც სეროტონინის ნაკლებობით იწყება, ხო, ეს ძალიან სადაო რამე არის ზოგადად ფსიქოთერაპიაშიც და ფსიქიატრიაშიც, ხო, მაგრამ შეიძლება გაგრძელდა ზუსტად რაღაც ტიპის ცვლილებებით, რომლიდანაც, ანუ ზოგჯერ სხეულზე ზემოქმედება, ანუ მედიკამენტური მკურნალობა იგულისხმება ამ შემთხვევაში, არის გონივრული იმისთვის, რომ შეძლოს ფსიქიკამ, ხო, რაღაცნაირად სასიცოცხლო ძალა გამოთავისუფლდეს იმისთვის, რომ თერაპიული მუშაობა შესაძლებელი გახდეს. იმიტომ რომ უკიდურესად ძლიერი შფოთვით, ანუ უკიდურესად გამოხატულად ძლიერი ნებისმიერი მტანჯველი განცდით მოცული ადამიანი, ხო, მოცული ადამიანის ფსიქიკაში სიტყვა არ აღწევს და ფსიქოთერაპია სიტყვით მკურნალობითაც არის ცნობილი, ხო? ამიტომ ზოგჯერ საჭირო ხდება სხეულზე ზემოქმედება იმისთვის, რომ სიტყვისთვის გათავისუფლდეს, ასე ვთქვათ, რაღაცა ნიადაგი შეიქმნას. თუმცა მიმაჩნია, რომ ყოველ შემთხვევაში ხარ არ მინდა რომ განჯით ან კრიტიკით იყო დაკავებული, მე ჩემი იმაზე ვებგვერდზე ესე დავწერე: შენი ნევროზიც მოგვარებადია მედიკამენტების გარეშეც. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ადამიანი, ვინც ამას ვაფშე ვერც წაიკითხავს, ამას აზრიც არ აქვს, მაგრამ ვინ შეძლებს, რომ წაიკითხოს ეს აზრი და გაიგოს ეს აზრი, რას ამბობს, ის საკმარისად არა ისეთ მდგომარეობაშია, რომ წამალს უნიშნავდნენ და მე ვხედავ ტრანკვილიზირებულ მეგობრებს წამლებთ, რა ვთქვი, და გონია რომ წამლებმა გამოიწვიეს მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ეს ადამიანი არ მინდა რომ ანტიწამლივი წამალივით გამოიწვიეს, მაგრამ იქ პარამეტრი შემომჩნიე მაშინ, როდესაც იმ მეგობარს მე ყავდი გვერდში, რომელსაც გამოცდილება შეეძლო გაეზიარებინა და ეს ინსტრუმენტები კოგნიტიურის მიეცა, რა, იმ ადამიანში ვხედავდი ინდიფერენტულობას კარგად ყოფნისადმი, იმიტომ რომ კარგადა ვარ ეხლა და ეს არ მომეწონა. მივხვდი, რომ იმ ექსტრემალურ სიტუაციაში, რომელზედაც შენ ამბობ, ცალსახად რანაირად ეს ამ წინადადებას ვერც წაიკითხავს, მაგრამ ძალიან მარტივი ის გახდა, რა, რა ქვია, აი აქ მოდი ამას ვიტყვი, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ზუსტად კვალიფიციური ფსიქიატრი სინამდვილეში. ან ფსიქიატრი არის ძალიან დიდი საყრდენი სინამდვილეში ფსიქოთერაპევტებისთვის, დიდი ფსიქოთერაპევტების ძალიან დიდი ნაწილისთვის, იმიტომ რომ იქ ზოგიერთი სხეულებრივი მდგომარეობა არსებობს, ხო, რომელიც არ ძან მესარმა ხსოს უწრფელად რო თქვა ყოველთვის, რომ აი კონკრეტულად შფოთვის აღმძვრელი შეიძლება იყოს აი ეს, ხო, ან გამაძლიერებელი სხვა თუ არაფერი. იგივე მაგალითისთვის ხა იმედია ძალიან არ გადავაჭაროთ, მაგრამ ყველა ანუ მეტნაკლებად CBT თერაპევტებმა ყოველ შემთხვევაში ეს ვიცით, რომ პროტოკოლით განსაზღვრულია რაღაც ტიპის კვლევები იგივე განგაშის შეტევების დროს, ხო, იგივე თუ კი ძლიერია შფოთვა ზოგადად, ხო, რომ გამოირიცხოს რაღაც ჰორმონალური მდგომარეობები მაგალითად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რამდენადაც ჯანმრთელი ჯანმრთელ ადამიანზე ვსაუბრობ. ანუ რამდენადაც ნახე, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადამიანი აღმოჩნდეს ისეთ ფსიქიატრთან, რომელიც არის გეგმაზომიერი, ანუ გეგმაზომიერად ნიშნავს ამ მედიკამენტებს, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და თვითონ ის, რომ მაგრამ იმის ერთ ფსიქოლოგთან არ წავიდა? არა, ფსიქოლოგთან უნდა, ამაგას არ ვაუბრებ. ხო, და საქმე რა შეიძლება, ძირითადად ხდება ფსიქიატრთან და ფსიქოლოგთან რამე. ხო, სხვათაშორის, ახლა მაგასაც ვიტყვი, ასე ვთქვათ, ჩემი გამოცდილი და გათვითცნობიერებული კოლეგა ფსიქიატრების, ასე ვთქვათ, საკეთილდღეოდ და დასაცავად, რომ ყველა ფსიქიატრი, რომელიც მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, არის გათვითცნობიერებული, არც ერთი არ ეუბნება ადამიანს, რომ ხო, მაი მედიკამენტი. არ ეუბნება, მაგრამ არ ეუბნება, მაგრამ ადამიანი არ მიდის. კი, ეს სხვა საკითხია. ხო, მისი მე არ მითხოს რომ იმათიდან არის. კი, არა. ეს სხვა საკითხია, აი რა არის, იცი, რა ამოძრავებს ადამიანს, ხო, ხა თუ მე არ მამოძრავებს რაღაც, აი მარტივად რო ვთქვა, თუ როგორც ვთქვი, თუ ჩემთვის უფრო გაცილებით უფრო უსაფრთხოა
თუნდაც ის მდგომარეობა, რომელშიც ამჟამად ვიმყოფებ, ტანჯველია, მაგრამ უსაფრთხოა რაღაც თვალსაზრისით, მე შეიძლება არ მივიდე. იმიტომ რომ შეიძლება უფრო გაცილებით უფრო მეტი საფრთხის მომცველი იყოს ის, რომ თავი ვიგრძნო დარცხვენილად, ხო, თუ კი მე ვიღაცას გავუზიარებ ჩემს ყველაზე, ასე ვთქვათ, ზოგჯერ საკუთარი თავისგანაც გადამალულ რაღაც განსხვავებს. ასეთი შემთხვევისთვის შემოდით მეოთხე ჯიზე. ანუ მე იმასაც ვიძახი, რომ ნახე, მე ვიძახი, რომ დიდ რაოდენობა შემთხვევაში გონია, რომ სარგებელი, რომელიც რამდენი ხანია ხოლმე 9 15 კვირა, რამდენი ხანია საშუალო თერაპია შეფარდა. თერაპია გააჩნია მდგომარეობას, ახლა 9 15 კვირა სიმართლეს გქრა, მე არ მყოლია და ცილებით მეტი ხანი გრძელდება ხოლმე ჩემთან. მარტივად ხო, დიდი ხანი, იმიტომ რომ მაინც გადავდივართ, არა ვუშავ ხოლმე, მაგრამ მაინც იქ სიღრმეები მეტნაკლებად შემოდის ხოლმე, როგორც წესი, ხო, ანუ გააჩნია. მე მგონია, რომ შენ რო დაჯდე და ადამიანს 9 კვირის განმავლობაში, 9-6 რა 15 კვირის განმავლობაში ონლაინ რაღაც სავარჯიშოები მოიგონო, დავალო, ის ადამიანი ბევრად კარგად იქნება. ისიღმები დისკლეიმერები წავუნდა. დისკლეიმერები თავიდან ისეთი დისკლეიმერები თქვი, რომ მინდა რომ ეხლა მოვრჩეთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას, მართლა იმ თემაზე მე ვისაუბროთ იმ კვირაში ყველა დაიკავშირდება, იმიტომ რომ ეხლა ეს სტუმრების და რაღაც აი ამ ამბავში ვარ და ძალიან გამიხარდა რომ აი ესე აღმოჩნდა. ჯერ ხო ყველამ რეკომენდაცია და აჰა, ეგეც ადასტურებს, მარტო ის კი არა, ადასტურებს ეს ისე და იმედია მაყურებელმაც ისე ამბობდა და რაღაც სასარგებლო რაღაცები მიიღო. ყველა ვარიანტი მიიღებდა. არ შეიძლება რომ არ მიიღო. და მოკლედ იმედია ყველა კარგად იქნებით. იმედია. ირიქით მადლობა შენ. კიდევ რა მიყოს ხო საინტერესო თემებზე გვესტუმრებ. აუცილებლად მადლობა.